გიორგი გაბუნია, მუშაობ ამერიკის საელჩოში, გაცვლით და საგამართლებო პროგრამის კოორდინატორი ვარ და ჩვენთან ერთად არის ნინო რუხაძე, რომელიც არის განათლების საერთაშორისო ცენტრის წარმომადგენელი და როგორც უკვე გითხარით, განათლების საერთაშორისო ცენტრი არის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია ფულბრაიტის პროგრამაში. ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ მობრძანდით და თქვენი ინტერესისთვის, რომ გაინტერესებთ ჩვენი სამაგისტრო პროგრამა, რადგანაც ამერიკის საელჩოსთვის ითვლება, რომ ფულბრაიტის სამაგისტრო პროგრამა არის ერთ-ერთი ფლაგმანი, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პროგრამა, გამომდინარე იქიდან, რომ გულისხმობს სრულ სამაგისტრო სრული მაგისტრატურის დაფინანსებას ამერიკულ უნივერსიტეტში. ამერიკის საელჩოს 20-მდე გასული პროგრამა აქვს, არის პროგრამა ბაკალავრებისთვის, მასწავლებლებისთვის, სკოლის მოსწავლეებისთვის, მეცნიერების, ანუ ყველა მიმართულების სწავლის ყველა ეტაპზე არის შეიძლება ნახოს ადამიანს თავის სათანადო შესაბამისი პროგრამა. თუმცა თქვენთვის სწორედ ეს ფულბრაიტის სამაგისტრო პროგრამა არის საინტერესო, რადგანაც მეოთხე კურსელები ხართ და თქვენ შეგიძლიათ ამაში მონაწილეობის მიღება. ჩვენ გავვლით დღეს მოკლედ, ანუ დეტალურად სააპლიკაციო პროცედურას, თუ რა უნდა გაითვალისწინოთ, რა ეტაპები არსებობს, როგორ ხდება შერჩევა, რა მოთხოვნებია, რა ვადები და ასე შემდეგ და ამ ყველაფერს მე და ნინო ერთად გაგაცნობთ. დიდი მადლობა და დავიწყოთ. ოკეი. დავიწყოთ კი ბატონო. ესე იგი, პირველ რიგში ალბათ ესე იგი უნდა ვახსენოთ რა, კარგი ამბავი. კარგი ამბავი მდგომარეობს იმაში, რომ 2016 წელს საქართველოს მთავრობამ და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ გააფორმეს საერთაშორისო სამთავრობოთა შორისი შეთანხმება. ამ შეთანხმების საფუძველზე, როგორც გიორგი მახსენა, საქართველოს მთავრობა გამოვიდა როგორც ერთ-ერთი თანასპონსორი ფულბრაიტის პროგრამის. ყოველწლიურად საქართველოს მთავრობამ იკისრა ვალდებულება, რომ ჩადებს დაახლოებით $200,000 ინვესტიციას კი არა და თანხას გაიღებს იმისთვის, რომ დააფინანსოს ქართველი სტუდენტების სწავლა ამერიკის შეერთებულ შტატებში. შედეგად, თუ 2017 წლამდე, ანუ წლევანდელ წლამდე, თუ ფინანსდებოდა დაახლოებით 6-7, მაქსიმუმ 8 სტუდენტი საქართველოს მოქალაქე ფულბრაიტის სასტიპენდიო პროგრამის ფარგლებში, წლევანდელი წლიდან მომდევნო 5 წლის მანძილზე დაფინანსდება დაახლოებით 12 საქართველოს მოქალაქე, რომელსაც მიეცემა შესაძლებლობა, რომ მიიღოს განათლება ამერიკის შეერთებული შტატების წამყვან უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში და თუ საუბრობთ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატების წამყვან უმაღლესებზე, ესე იგი ჩათვალეთ, რომ ჩვენ საუბრობთ სოფლიოს წამყვან უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებზე, იმიტომ რომ რომელი რეიტინგიც არ უნდა ნახოთ უნივერსიტეტების, სოფლიო რეიტინგები, წამყვანი პოზიციები სწორედ უჭერიათ ამერიკის შეერთებული შტატების უნივერსიტეტებს. რა არის ესე იგი ამ პროგრამის ძალიან დიდი ხიბლი, ამ ფულბრაიტის სასტიპენდიო პროგრამის? გარდა იმისა, რომ ის შესაძლებლობას გაძლევთ, რომ მიიღოთ საუკეთესო უმაღლესი განათლება, რაც კი დღეს მსოფლიოს შეუძლია, რომ თქვენ შეგთავაზოთ, ამის გარდა ეს შეგიძლიათ თქვენ გააკეთოთ, ანუ მიიღოთ საუკეთესო უმაღლესი განათლება ისე, რომ ეს თქვენ 1 ცენტიც კი არ დაგიჯდებათ. ყველა ხარჯი, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში სწავლასთან არის დაკავშირებული, იქნება ეს ესე იგი სწავლის გადასახადი და თქვენ ალბათ გაქვთ წარმოდგენა დაახლოებით ხო რა ღირს ამერიკის შეერთებულ შტატებში სწავლა. ნუ აი დაახლოებით რა თანხებზე არის საუბარი თუ იცით, აი ერთწლიან სამაგისტრო პროგრამაზე თუ მიდიხართ, დაახლოებით რა დაგიჯდებათ აი ესეთი მაღალი კლასის ამერიკულ უნივერსიტეტში სწავლა. რამდენი? მინიმუმ $50,000, მინიმუმ, მაგრამ როგორც წესი უფრო ძვირი. და თუ საუბარი არის, ესე იგი 2 წლიან სამაგისტრო პროგრამაზე, ესე იგი ჩათვალეთ, რომ მინიმუმ საუბარი არის $100,000 და უფრო მაღალ თანხაზე. ესე იგი სწავლის საფასური თქვენი გადასახადი არ იქნება. თქვენი გადასახადი არ იქნება ასევე ცხოვრების ხარჯები, იმიტომ რომ ცხოვრების ხარჯებიც სტიპენდია გაიცემა ფულბრაიტის სასტიპენდიო პროგრამის ფარგლებში. ანუ ეს თანხებიც თქვენ მოგენიჭებათ როგორც სტიპენდია, საცხოვრებელი თანხები. პლუს ესე იგი გარდა ამისა გექნებათ უფასო დაზღვევა. არ გექნებათ გადასახდელი სავიზო მოსაკრებელიც კი, ანუ ესე იგი ვიზა განაცხადს რო აკეთებთ ამერიკის შეერთებული შტატების ვიზაზე, იქ ხო არის რაღაც სავიზო მოსაკრებელი დადგენილი, ესეც კი არ გექნებათ გადასახადი და პლუს ამაზე მოგვიანებით გვექნება საუბარი, ჩასაბარებელი გექნებათ TOEFL-ის, GR-ის და GMAT-ის ან GMAT-ის გამოცდა და ესეც კი იქნება უფასო. ამაზე ოდნავ მოგვიანებით. ნუ მგზავრობა. აბსოლუტურად სწორი. ესე იგი მგზავრობაც კი, ანუ დაფარავს ესე იგი ეს სტიპენდია ამ მგზავრობის ხარჯებსაც.
ეხლა რა საკვალიფიკაციო მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს პირი იმისთვის რომ გააკეთოს განაცხადი ამ ფულბრაიტის სასტიპენდიო პროგრამაზე. საკვალიფიკაციო მოთხოვნები ისევე როგორც ესე იგი მთელი განაცხადის ეს პროცესი როგორ კეთდება განაცხადი რა დოკუმენტაცია უნდა იყოს წარდგენილი და როგორ ხდება შერჩევა კანდიდატების ეს ყველაფერი აღწერილი არის განათლების საერთაშორისო ცენტრის ვებგვერდზე რომელსაც ეხლა ხედავთ თქვენ ეკრანზე ესე იგი მისამართი არის მოდით დავიწყოთ სუთავიდან www.iec.gov.g ხო სწორად ავკრიფე კი შევდივართ ამ ვებგვერდზე და ამ ვებგვერდიდან მერე უნდა ნახოთ თქვენ პროგრამები ესე იგი 2018-19 სასწავლო წლის პროგრამა უნდა ნახოთ, იმიტომ რომ თუ მოიპოვეთ ფულბრაიტის სტიპენდია, მაშინ ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრებით არა წელს, არამედ მომდევნო აკადემიურ წელს, ანუ 2018-19 სასწავლო წელს და აქ უკვე ესე იგი ამ პროგრამაზე რო შეხვალთ, უკვე იხილავთ დეტალურ ინფორმაციას ამ პროგრამის შესახებ. მოდით დავიწყოთ ესე იგი საკვალიფიკაციო მოთხოვნებით. სხვა შორის იგივე ინფორმაცია განთავსებული არის ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ვებგვერდზეც. რომელიც გიორგი გახსნილი გაქვს ალბათ, ხო? აი ეს არის, კი. დიახ, საელჩოს ვებგვერდზე შედიხარ ჩვეულებრივად g.usms.gov ან usms.g-ს რომ აკრიფოთ, ზუსტად იგივე საიტზე შეხვალთ. და აქ არის education and culture, ესეთი გვერდი. აქ მონიშნავთ exchange programs. შეხვალთ exchange პროგრამში. სადაც გაგიხსნით სრულ ჩამონათვალს ყველა გასული პროგრამის. აქ ნახეთ exchanges to the US from Georgia, რადგან საქართველოდან მიემგზავრებით ამერიკაში. და მეორე არის Fulbright Graduate Student Program 2018-19. რაც როგორც მინდა ვთქვა, ანუ ნიშნავს იმას, რომ ვისაც შევარჩევთ წელს, გაემგზავრებიან შემდეგ აკადემიურ წელს, ანუ 2018 წლის აგვისტო-სექტემბრის პერიოდში სწავლეთ. და აქ რომ შეხვალთ არის დეტალური აღწერა ამ პროგრამის, ზუსტად იგივე ტექსტი, ოღონდ ორიგინალში ინგლისურად, თუმცა განათლების ცენტრის გვერდზე არის ქართულად. ჩვენთან ქართულად არ დევს ეს ტექსტი. ამიტომ თუ დავუშვათ და მომავალში აპირებთ ჯერ არიცით ინგლისურიზე კარგად, მაგრამ გინდათ რომ გაიგოთ პროგრამა და მომავალში მიიღოთ მონაწილეობა, შეგიძლიათ განათლების საერთაშორისო ცენტრის გვერდზე შეხვიდეთ და იქ გაესწროთ ქართულად ამ ტექსტს. და აქვე არის მითითებული ბმული, ის ბმული, რომელზეც უნდა შეხვიდეთ. სადაც ხდება ონლაინ რეგისტრაცია. ეს არის ემბარკის სისტემა, ეს არის გლობალური სისტემა, რომელიც გამოიყენება ფულბრაიტის პროგრამისთვის თელ სოფლიოში. ხო გინდა გადავიდე ამ ემბარკსა და მივყვეთ. ემბარკის სისტემა არის ფულბრაიტის სხვადასხვა პროგრამებისთვის, ანუ როგორც სამაგისტრო პროგრამის ფულბრაიტს აქვს ძალიან ბევრი მიმართულება. ანუ არის სამეცნიერო ფულბრაიტი, როდესაც კვლევის გასაკეთებლად მიდიან ამერიკულ უნივერსიტეტში, არის ფულბრაიტი, როდესაც მეცნიერები მიდიან თავიანთი პროექტებით. არის როცა ფულბრაიტის ფარგლებში ჩამოყოს ამერიკელი პროფესორი, რომელიც გარკვეული პერიოდით ასწავლის ან კვლევას აკეთებს ქართულ უნივერსიტეტში, ქართულ ორგანიზაციასთან ერთად. არის როცა სტუდენტები ჩამოდიან ამერიკიდან და აქ სწავლობენ და პარალელურად თავიანთ სამაგისტროს ან საბაკალავრო შეიძლება აკეთებდნენ. არის ასევე ფულბრაიტი, როდესაც ინგლისური ენის სპეციალისტები ჩამოდიან ამ პროგრამის ფარგლებში. მოკლედ ძალიან ბევრი მიმართულება აქვს. ეს არის სამაგისტრო პროგრამა, სადაც საქართველოდან მიდიან. ამიტომ ეს სისტემა შესაბამისად რატო ჩამოთვალე ყოველს პროგრამა, არის გლობალური სისტემა, რომელიც ყველა ამ ფულბრაიტის პროგრამისთვის გამოიყენება. ამიტომ იმისათვის, რომ თქვენ ზუსტად იცოდეთ თუ რა იგულისხმება ჩვენ რა ინფორმაციას ვითხოვთ, იმიტომ რომ აქ შეიძლება ისეთი ტექსტები შევხვდეთ, რომელზეც შეიძლება კითხვა გაგიჟდეთ, ან შეიძლება იყოს აქ ეწეროს, რომ თქვენი საბუთები მიაწოდეთ ამერიკის საელჩოს ფოსტით. რეალურად ეს არ არის მოთხოვნილი, ყველა დოკუმენტი უნდა გამოიგზავნოს, უნდა შეივსოს ემბარკის სისტემაში ონლაინ და აიტვირთოს ონლაინ. ამიტომ პირველ რიგში გაეცანით ჯერ გამოცხადებას, აი პროცესი, იმიტომ რომ აქ არის აქ წერია კიდევაც რომ ყველა საბუთი უნდა იყოს ონლაინ ატვირთული და შემდეგ სისტემაში რომ შეხვალთ. აქ ახლა მე შევედი, მაქვს ესეთი fake user-ი, ანუ დარეგისტრირებული უბრალოდ სადემონსტრაციოდ რომ განახოთ თუ შიგნით რა დაგხვდებათ რომ შეხვალთ ამ სისტემაში. აქ რომ შეხვალთ არის ინსტრუქციები. პირველ რიგში გაეცანით ინსტრუქციებს, მას სისტემიდან გამომიშვა. მოდი ხელახლა შევხვდეთ. არა, მაგას არ მეაქვს ყოველ ინსტრუქციაში რომელიც წელი-წერია, მაგას მნიშვნელობა არ მეაქვს. არა, დიახ. ინსტრუქციებში რომ შეხვალთ, იქ შეგიძლიათ.
მაშინ სანამ შევერთობა, გეტყვით რომ ძალიან კარგი. ინსტრუქცია შეიძლება ბევრი ისეთი დეტალი შეგხვდეთ, რომელიც არ იყოს თქვენთვის რელევანტური. აქედან გამომდინარე, სწორედ საელჩოს გვერდზე რა განცხადებას დევს და იგივე ცენტრის გვერდზე, იმ განცხადებაში არის მოკლედ, ძალიან მოკლედ ყველა ის აუცილებელი მოთხოვნები, რასაც ვთქვათ ამ პროგრამის პარაგრაფში. ასე რომ ინსტრუქცია ზოგადად თუ რამე კონკრეტული დეტალი გაინტერესებთ ტექნიკური შესაძლებლობასთან დაკავშირებით შეგიძლიათ ამისთვის გაესწროთ, თუმცა უშუალოდ ჩვენ რას ვითხოვთ და იგივე დავუშვათ საბუთების მოტარასთან დაკავშირებით ან იგივე წლებთან დაკავშირებით ეს ყველაფერი ამ ყველაფერს გაიცანით ჩვენს ვებგვერდზე. ამ სისტემაში რომ შეხვალთ, როგორც პირველი ინსტრუქცია და ყველაზე ძირითადი ნაწილი არის application form. მეორე ღილაკი და აქ არის 13 გვერდიანი, 13 დანაყოფიანი სააპლიკაციო ფორმა. აქ ავსებთ თქვენ შესახებ ინფორმაციას, ძირითად ინფორმაციას, მოკლედ, არაფერი განსაკუთრებული პირველ გვერდზე არ არის, ანუ თქვენი მოქალაქეობა, ასევე საცხოვრო დაბადების ადგილი და მსგავსი ინფორმაცია, რომელიც თქვენი საპასპორტო ინფორმაცია შეგვიძლია ვთქვათ. რა მინდა გითხრათ, ახლა რომ ნახავთ ამ განაცხადს, მოგეჩვენებათ, რომ ეს არის ძალიან ისეთი რთულად გასაკეთებელი განაცხადი. რეალურად რთული აქ არაფერი არ არის. აბსოლუტურად. უბრალოდ ეს მოითხოვს დროს. ეს არის ძალიან ესე time consuming, ანუ ეს დიდ დროს წაიღებს და ჩემი რჩევა არის, რომ დღესვე დაიწყოთ თუ აპირებთ ფულბრაიტზე განაცხადის გაკეთებას, დღესვე დაიწყოთ ამ განაცხადის შევსება. იმიტომ რომ როგორც ვამბობ, ერთადერთი სირთულე რაც ამ განაცხადის სისტემას აქვს, ეს არის რომ არის ძალიან დიდ დროს მოითხოვს, მეტი არაფერი. და ამიტომ ამას ნუ შეუშინდებით, რომ ეს არის რაღაცა ძალიან განსაკუთრებულად რთული და რაღაცა ძალიან ის იქნება თქვენი მხრიდან რაც დიდ ძალისხმევას წაიღებს. არა, არ წაიღებს დიდ ძალისხმევას, წაიღებს თქვენ დროს უბრალოდ. რომ ესე იგი ძალიან ისე აკურატულად და სწორად შეავსოთ ეს განაცხადი და ყურადღებით შევძლებთ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ისე იყოს რა, მაქსიმალურად პედანტურად მოთხოვნების აი როგორც არის მოთხოვნილი იმ ინსტრუქციაში, ისე იყოს განაცხადი შევსებული. აი მაგალითად ინსტრუქციაში წერია ესეთი რაღაცა, რომ ესეთი დეტალებზეც კი არის ყურადღება გამახვილებული, რომ არ უნდა როგორი ასოებით უნდა იყოს განაცხადი შევსებული, ანუ არ შეიძლება იყოს ყველა პატარა ასოებით გაკეთებული, ანუ სასურველი არის რომ ყველა იყოს capital letter, ანუ ყველა იყოს დიდი ასოთი. ანუ აი ესეთი დეტალებსაც მიაქციეთ ყურადღება და აი ამ მოთხოვნების დაცვით შეავსეთ ეს განაცხადი. რთული არ არის, უბრალოდ ამას მიაქვს დრო და ასე რომ უბრალოდ ისარგებლეთ ამ დროით რაც გაქვთ, ხო? ეს დედლაინი არის 31 ივლისის 18 საათი. კი. ამაზე მივალთ, ცოტა უსწრებთ, კი, ამაზე გვექნება საუბარი. დიახ, სააპლიკაციო ფორმა, როგორც მოგითხრათ, საკმაოდ მარტივი არის იმ თვალსაჩინო, რომ ანუ არაფერი განსაკუთრებული აქ ისეთი არ არის, რომ თქვენ დავუშვათ ვერ მიხვდეთ რა იგულისხმება და რა უნდა ჩაწეროთ, უბრალოდ დრო ჭირდება და ამიტომ რაც შეიძლება ადრე დაიწყეთ შევსება. განსაკუთრებით ეს ეხება იმ ნაწილებს, სადაც დასაწერია უშუალოდ თქვენი სამოტივო წერილი, სადაც რეკომენდატორების დარეგისტრირება არის აუცილებელი და რეკომენდატორების მხრიდან რეკომენდაციების შევსება. ამას ჭირდება ძალიან დიდი დრო, ამიტომ რაც მალე დაიწყებთ უკეთესია. სააპლიკაციო ფორმაში შემდეგ ყველა გვერდზე რო გადახვალთ, იქ არის სპეციფიკური მოთხოვნები, მაგალითად თქვენი განათლების შესახებ, ანუ ამ სააპლიკაციო ფორმაში არის სრული ინფორმაცია თქვენზე. თქვენ განათლებაზე, თქვენს ინტერესებზე, თქვენს პროფესიულ გამოცდილებაზე, ნებისმიერი სახის გამოცდილება, რაც კი შეიძლება გქონდეთ, ყველაფრის წარმოჩენა შეგიძლიათ აქ. და აქ შემდეგ გვერდი არის უკვე სამუშაო გამოცდილებაზე, სადაც კი მუშავიათ სრული ინფორმაცია ამ ორგანიზაციის შესახებ, თქვენი ენების ცოდნის შესახებ, ფაქტიურად თქვენ CV-ს ავსებთ დეტალურს ამ გვერდზე. ეს არის მესამე გვერდი. დიახ. თუ არ შევდებით სასკოლო განათლების შესახებ მოთხოვნა არ არის, ანუ ამ ინფორმაციას არ წერთ. თუ რამე განსაკუთრებული არის დაკავშირებული თქვენს სასკოლო განათლებასთან, შეგიძლიათ თქვენ სამოტივო წერილში დავხსენოთ. თუმცა არ არის ეს აუცილებელი, არ მოთხოვილი, მაგრამ თუ დავუშვათ რაღაც სპეციფიური სკოლა იყო თქვენი, ან რაღაც განსაკუთრებული არის აღსანიშნავი, შეგიძლიათ ეს ტექსტში უბრალოდ აღნიშნოთ, თუმცა
ეს არ არის ამის აუცილებლობა. მიმართულებებს გვაჩვენ რომ დავირჩიოთ რა მიმართულებებს წავობით კონკრეტულად მოცემულია სახელი და ილიაში ტურიზმი მოხსნათორებული სხვა სახელით არის ან ტურიზმ მენეჯმენტ როგორც ეს არ არის ჩამონათვალში ამ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ ბიზნეს ადმინისტრირება კი მაგრამ ბიზნეს ადმინისტრირება გეტყვით ანუ თქვენ რაც გავს დამთავრებული ის შეგიძლიათ მიუთითოთ აქ ამაში აი მაგალითისთვის თქვენ რაც დაამთავრეთ major field ხო ჩვეულებრივ ჩაწერთ იმას რაც დაამთავრეთ ანუ აქ არ არის ასარჩევი თუმცა ამერიკაში რის სწავლა გსურთ იქ აირჩევთ იქ როგორი სახითაც არის იმ სახით აირჩევთ თუმცა თქვენ რაც დაამთავრეთ იმას აქ მიუთითებთ ჩვეულებრივ ტექსტით დაამთავრეთ ტურიზმის მენეჯმენტი დავუშვათ ტურიზმ მენეჯმენტ ჩაწერთ გაითვალისწინეთ რომ ამას ალბათ თქვას არ ჭირდება რომ აპლიკაცია სრულად ივსება ინგლისურად და ყველა დოკუმენტი რომელსაც ატვირთავთ უნდა იყოს ინგლისურ ენაზე მაგალითისთვის ნიშნების ფურცელი უნდა იყოს ინგლისურ ენაზე ან ორიგინალი მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეხლა უკვე ხომ როდესაც გაიცემა ნიშნების ფურცელი დიპლომი არის ხოლმე ინგლისურად და ქართულად შეიძლება ჩვეულებრივ ატვირთავთ ამ დოკუმენტს როგორც ქართულს ასევე ინგლისურ სრულ ნიშნების ფურცელს თუმცა ანუ არც არის შემთხვევა როდესაც მხოლოდ ქართულ ენაზე არის მაშინ მოვითხოვთ ხოლმე რომ იყოს ნოტარიულად დამოწმებული თარგმანი გისმენთ შეგიძლიათ შემოკლებით, როდესაც არ გაძლევთ საშუალება თვითონ შეზღუდვა არის ველში, შესაძლებლობაში, მაშინ გამოიყენეთ შემოკლებით. ინტერნეტში მაგალითად შეგიძლიათ int და წერტილი დასვათ და ანუ ისე შეამოკლოთ, რომ შეგიძლიათ გამოიყენოთ, როდესაც ეს შეზღუდვა არის, რომ თქვენ ფიზიკურად ვერ ეტევით დასახელებაში, მაგრამ საკმაოდ დიდი სივრცე არის დასახელების, მაგრამ თუ რაღაც ისეთი განსაკუთრებული არის სიდიდის, შეგიძლიათ მაშინ შემოკლებით დაწეროთ. თავი გასაგები იყოს. ანუ თავი რა არის? ახლა ზოგადად გეტყვით სააპლიკაციო პროცედურაზე, რომ წარმოიდგინეთ თქვენ გაფასებთ შემფასებელი, რომელიც თქვენ საერთოდ არ გისნობთ, არავის არ უნდა ხართ, არავის არ გაგსაუბრებიათ. ანუ თქვენ შესახებ ინფორმაციას იღებს მხოლოდ ამ სააპლიკაციო ფორმიდან. ანუ შეიძლება რომ წარმოუჩინოთ თქვენი თავი მაქსიმალურად კარგად იმ კუთხით, რომ სრულად გაგიცნოთ იმ ადამიანმა შეფასებისას, რომ მოხდეს სწორად დანახვა თქვენი დადებითი მხარეების, ყველა თქვენი გამოცდილების, ყველა თქვენი ცოდნის სრულად ასახვა მოხდეს. სადაც ტექსტუალური ნაწილი არის, სადაც დაწეროთ ხო 60-20 წერილი და შემდეგ იქ შეეცადეთ რომ არათუ იმაზე გააკეთოთ აქცენტი რომ ამ სიგრძე იქნება და რამ ხელა იქნება თქვენი 60-20 წერილი. ეცადეთ რომ მაქსიმალურად სწორად და კარგად წარმოაჩინოთ ის მხარეები, რაც დაკავშირებულია იმასთან რაც დაკავშირება თქვენ განათლებასთან, თქვენ მომავალთან, თქვენს კარიერასთან, რატო არის მნიშვნელოვანი თქვენთვის ამერიკაში სწავლა, რატო არის მნიშვნელოვანი მაგისტრატურის გავლა ამერიკაში, რას მოგცემ თქვენ ეს, რას ჩამოიტანთ იქიდან, ანუ შეეცადეთ რომ სააპლიკაციო ფორმაში სწორად იმ ნაწილებზე გააკეთოთ აქცენტი, იმ კუთხით გააკეთოთ აქცენტები, რაც თქვენ დაგეხმარებათ, რომ თქვენ წარმოჩინეთ როგორც ძლიერი კანდიდატი. შეეცადეთ რომ ისეთი ინფორმაცია რომელიც იდეაში თქვენზე არ იმოქმედებს არანაირად არც დადებითად არც უარყოფითად დამატებითი ტექსტი არ გამოიყენოთ ანუ უბრალოდ იმის გამო რომ სივრცე შეავსოთ პირიქით რაც უფრო მოკლეა და კარგად აღქმედი არის ტექსტი აქედან გამომდინარე გააკეთებთ სიტყვების რაოდენობაზე აქცენტს და გააკეთეთ აქცენტი უფრო თქვენს სწორად და კარგად წარმოჩენაზე რომ კომისიის წევრისთვის კარგად მისახვედრე იყოს თუ ვის როგორ კანდიდატთან აქვს საქმე დავამატებ ამასთან დაკავშირებით სამოტივაციო წერილს რაც შეეხება ხო ხა აქ სამოტივაციო წერილი როგორც ასეთი დასაწერი არ იქნება აქ არის ორი ესე დასაწერი ეს არის ესე იგი აი რომ ნახოთ აქ სააპლიკაციო სისტემაში ეს არის მეოთხე სექცია სააპლიკაციო სისტემის სადაც თქვენ უნდა დაწეროთ მოგეთხოვებათ და აღწეროთ ის პროგრამა რომელზეც თქვენ გსურთ სწავლა აქ არ უნდა მიუთითოთ კონკრეტული უმაღლესის პროგრამა, მაგალითად არ უნდა მიუთითოთ, რომ სწავლა გსურთ ავიღოთ ჰარვარდის უნივერსიტეტის მაგალითად ტურიზმის მენეჯმენტის პროგრამაზე, ესეთი რაღაც არ უნდა კონკრეტულად არ უნდა დაწეროთ, უბრალოდ უნდა აღწეროთ აი საუკეთესო შემთხვევაში, აი როგორ პროგრამაზე გინდათ თქვენ სწავლა. რამ? კი. ეს უნდა აღწეროთ. ეს ერთი ესე რაც მოგეთხოვებათ და რაში გჭირდებათ, კი? ხო? ბატონო? ისევ გაითიშა.
ანუ პრინციპში არც გჭირდება. ესე იგი ეს არის ერთი ესე რაც უნდა დაწეროთ და მეოთხე სექციაში ატვირთოთ და არის მეხუთე სექციის ესე კიდე იქ უნდა აღწეროთ თქვენი თავი უკვე. ანუ ესე იგი უნდა წარმოაჩინოთ თქვენი თავი როგორც ძალიან კომისიისთვის და კომისიის წევრისთვის როგორც ძალიან საინტერესო კანდიდატმა, რომელშიც ღირს ძალიან დიდი თანხის ინვესტირება. ღირს რატო? იმიტომ რომ ეს ადამიანი მე ესე იგი უნდა ნათელი იყოს რომ პროფესიულად შედგება და რომ ესე იგი გარდა იმისა რომ თვითონ შედგება პროფესიულად და კარიერულად ძალიან დაწინაურდება, ნათელი უნდა იყოს კიდე კომისიის წევრისთვის, რომ ამ ადამიანს შეუძლია წვლილი შეიტანოს საზოგადოებრივი სიკეთის შექმნაში. ანუ ის ცოდნა, რასაც ის მიიღებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ იმ ცოდნას არა მარტო თვითონ მოიხმარს, არამედ რომ მას ესე იგი შესწევს უნარი, რომ ეს ცოდნა ამ ცოდნითაც სხვები ასარგებლოს, კერძოდ ასარგებლოს სხვა ადამიანები, საზოგადოება, ქვეყანა და ასე შემდეგ. ეს უნდა დაინახოს კანდიდატმა და მოკლედ ეს იგი ეს მეორე ესე რომელიც თქვენ უნდა დაწეროთ და ატვირთოთ მეხუთე სექციაში, ეს არის თქვენი მოკლედ რო ვთქვათ ბიოგრაფია, რომელიც თქვენ წარმოგაჩენთ როგორც ძალიან პერსპექტიულ მომავალ და ისეთ მყარ, მაგარ პროფესიონალად, ანუ პროფესიონალად კი არა, უბრალოდ ადამიანს, რომელსაც აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და განვითარების პერსპექტივა და შესაძლებლობა. და რო ის იქნება, ესე იგი მომავალში მართლაც შემდგარი პროფესიონალი, რომელიც ესე იგი იქნება მართლა ძალიან ისეთი გავლენიანი და ლიდერი, თავის პროფესიაში ლიდერი. და თავის საქმიანობის სფეროში ლიდერი და რომელსაც რეალურად ექნება მართლა ისეთი ძალიან პოზიტიური წვლილის შეტანის შესაძლებლობა. ნუ ეს შეიძლება იყოს მთელი ქვეყნის მასშტაბის რაღაცა წვლილი მთლიანად ქვეყნის განვითარებაში, მაგრამ შეიძლება იყოს უფრო პატარა მასშტაბებიც, არ არის აუცილებელი, რომ რაღაც ძალიან ისეთი გლობალური რაღაცა მიზნების განხორციელება გქონდეთ დასახულად, არა, შეიძლება იყოს რაღაცა ძალიან ისეთი ადგილობრივი, თქვენი რაღაც კონკრეტულად თემისთვის, მაგრამ ნუ მაინც იდეა არის ის, რომ თქვენს გარდა კიდე ვიღაცამ უნდა ისარგებლოს იმ ცოდნით, იმ გამოცდილებით, რასაც თქვენ იქ მიიღებთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ ეს უნდა გავრცელდეს, ეს მარტო თქვენთან არ უნდა დარჩეს. სხვებსაც უნდა გქონდეს ამითი სარგებლობის შესაძლებლობა თქვენი მეშვეობით, თქვენს მიერ მიღებული ცოდნით და მიღებული გამოცდილების მეშვეობით. რა მინდა გირჩიოთ ახლა ამ ესეებთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად გაიარეთ პროფესიონალებთან კონსულტაციები ამ ესეების დაწერასთან დაკავშირებით. ეს შეიძლება იყვნენ ის ადამიანები, ვინც არიან ფულბრაიტის უკვე გამარჯვებულები და ვინც ესე იგი იქ უკვე წავიდნენ, ისწავლეს, მათ დაეკითხეთ, მათ როგორ დაწერეს, მათგან მიიღეთ რჩევები ამ ესეების დაწერასთან დაკავშირებით. ასევე მინდა გითხრათ, რომ არსებობს სპეციალური ორგანიზაციების, რომლებიც მუშაობენ იმაზე, რომ დაეხმარონ სტუდენტებს კარგი სამოტივაციო წერილების შედგენაში. მაგალითისთვის შემიძლია მოგიყვანოთ ერთი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ არსებობს ალბათ სხვა ორგანიზაციების, მე უბრალოდ ვიცი ესეთი ერთი, ეს არის საერთაშორისო განათლების ცენტრი. ჩვენ ვართ განათლების საერთაშორისო ცენტრი, ისინი არიან საერთაშორისო განათლების ცენტრი. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მდებარეობს ჭოველიძის 10 ნომერში. და ესე იგი იქ არიან ადამიანები, ვინც ესე იგი ძალიან ღირებულ კონსულტაციებს მოგცემენ თქვენ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა დაწეროთ კარგი ესეები იგივე ფულბრაიტისთვის, ისინი არ მოგცემენ რასაკვირველი, ისინი არ დაგიწერენ თქვენ ესეებს, რასაკვირველია, მაგრამ ისინი მოგცემენ უბრალოდ ძალიან ღირებულ რჩევებს, როგორ უნდა გააკეთოთ ეს. ეს რჩევები გამოგადგებათ არა მარტო ფულბრაიტის სასტიპენდიო პროგრამის ფარგლებში, არამედ სხვა სასტიპენდიო პროგრამებისთვისაც განაცხადის გაკეთების დროს. ჭოველიძის 10 ნომერი. საერთაშორისო განათლების ცენტრი, რო ჩაწეროთ Google-ში, იქ ესე იგი ტელეფონსაც ამოგიგდებთ მის ამარცაც. ვებგვერდი, ხო? და ჩემი რჩევა არის კიდე რომ მე მაგალითად, როდესაც თავის დროზე ვაკეთებდი ხოლმე განაცხადს ხო სასტიპენდიო პროგრამებზე, რატომღაც მეგონა რომ აუცილებლად ეს სამოტივაციო წერილი უნდა დავწერო ერთ კვირაში და რომ თუ ერთ კვირაში მე ამ სამოტივაციო წერილს არ დავწერ, ესე იგი მე გამოდის რომ საკმარისი მოტივაცია არ მაქვს და საერთოდ ღირსი არ ვარ რომ არსად წავიდე. რატომღაც მეგონა რომ ესე იგი ეს უნდა მქონდეს უკვე თავში და ამაზე არ უნდა ვიწვალო და უნდა ძალიან მარტივად ეს გამომივიდეს. სინამდვილეში ეს ესე არ არის. ამაზე უნდა იწვალოთ თქვენ ძალიან დიდი ხანი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი თქვენი განაცხადის. ასე რომ
ნუ მოგერიდებათ თუ აი ამ ერთი გვერდის დაწერას თქვენ მოანდომებთ 2 თვეს. ეს ნორმალური არის და ესეც უნდა იყოს. ანუ მთელი ამ 2 თვის მანძილზე რაც თქვენ გაქვთ დარჩენილი, ხო, ესე იგი განაცხადის წარსადგენად. ანუ დედლაინი კიდე ერთხელ ვიმეორებ არის 31 ივლისის 18 საათი. აი მთელი ამ პერიოდის მანძილზე არ მოგერიდოთ რომ ეს მთელი პერიოდი დაუთმოთ ერთგვერდიანი ესეს დაწერას. ესეც უნდა იყოს, ეს ნორმალური არის. დაწერეთ, მერე გადახედეთ, შეიტანეთ ცვლილებები, მერე კიდე გადახედეთ, კიდე შეიტანეთ ცვლილებები. ანუ ეს არის ძალიან ისეთი ჩვეულებრივი პროცესი და ნუ გეგონებათ, რომ ეს თქვენ გიჭირთ და რომ თქვენში არის რაღაცა პრობლემა და თქვენ ვერ წერთ. არა. ეს არის რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. ერთი ესეც და მეორე ესეც. და ამას მართლა სჭირდება ძალიან დიდი დრო. მოკლე არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და ასე რომ ესე იგი მთელი ეს პერიოდი სერიოზულად ამაზე იმუშავეთ. დავამატებდი კიდევ რომ საავადმყოფო პროცესის ანუ დროის თვალსაზრისით ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ იმ მხრივ რომ ჩაეტიოთ დროში და მოასწროთ 31 ივლისის სრულად აპლიკაციის წარმოჩენა არის რომ რეკომენდაციები გქონდეთ სამივე რეკომენდაცია ამ დროისთვის და ამიტომ ეხლავე დაიწყეთ ფიქრი იმაზე ვისაც რა თქმა უნდა გსურთ ამ პროგრამაში მონაწილეობა თუ ვინ იქნებიან თქვენი რეკომენდატორები რეკომენდატორები შეიძლება იყოს როგორც დამსაქმებელები ასევე თქვენი პროფესორები ანუ არ არის იმას დამოკიდებული თუ ვინ არის ეს ადამიანი მინისტრი არ არის აუცილებელი მინისტრი იყოს ან ეს რა ქვია მოადგილე მინისტრის ეს არის დადებითად არა ისახება თქვენზე იმ კუთხით რომ მნიშვნელოვანია თუ რა შეხება გქონდა თქვენ ამ თუ იმ ადამიანთან ანუ არა იმას აქვს მნიშვნელობა თუ რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანია ქვეყანაში არამედ თქვენთან რამდენად ახლოს კონტაქტი გქონდა რამდენად იცნობს და გიცნობს და შეუძლია თქვენი შეფასება თუ არის რა თქმა უნდა ნებისმიერი თანამდებობის ადამიანი შეიძლება იყოს თქვენი რეკომენდატორი მაგრამ მნიშვნელოვანია რომ თქვენ გქონდეთ მასთან შეხება და არის რომ ზოგადად უბრალოდ ისე შეგისოთ რეკომენდაცია როდესაც თქვენ არანაირი გამოცდილება მასთან მუშაობის ან სწავლის არ ქონიათ აქედან გამომდინარე იფიქრეთ თუ იქნება თქვენი რეკომენდატორები ვინც კარგად გიცნობენ ვინც თქვენ დადებით ხარებს სწორად წარმოაჩენენ იმიტომ რომ რეკომენდაციაზე დიდი მნიშვნელობა აქვს როდესაც აფასებენ რეკომენდაციებს ჩანს რომ ეს არის ზოგადად ისე უბრალოდ შევსებული რეკომენდაცია რომელსაც დავუშვათ ყველა სტუდენტზე გასცემენ დაახლოებით თითქმის თუ ეს არის სპეციფიკური რეკომენდაცია რომელიც კონკრეტულად თქვენზე არის მორგებული თქვენზე არის დაწერილი და ასახავს თქვენს ძლიერ მხარებს ეს შეუძლია სწორედ იმ ადამიანებს ვინც თქვენ გიმუშავეთ ან გისწავლიათ და ვისაც თქვენ თავი დაამახსოვრეთ სამი უნდა იყოს რეკომენდატორი და დიახ ადმინისტრაციაში ესე აკეთებენ რამდენჯერაც მithოვია უშუალო ხელმძღვანელისთვის კარგი ის უშუალო უპროცესო ხო სწორად თქვენ საქმიანობაზე წერს არა შეიძლება ის იქნება თქვენ საქმიანობაზე მაგრამ ხელი მოაწეროს უფროსმა ამაში არ არის პრობლემა მე ვიძახი თქვენს რეკომენდაციის შინაარსზე რატო ვიძახი ანუ თუ დავუშვათ თქვენ იცნობთ კარგად რომელიმე მაღალ ჩინოსანს თუმცა თქვენ მასთან არ გიმუშავებთ ხომ ანუ თუ გიმუშავებთ ძალიან კარგი და დაგიწეროთ რეკომენდაცია მაგრამ თუ არ გიმუშავებთ არ ქონიათ შეხება ზოგად რეკომენდაცია შობია იყოს რეკომენდაცია მასგან ვისაც თქვენ გიმუშავებთ ქონიათ შეხება გამოცდილება და ვისაც შეუძლია თქვენი ძლიერი ხარების სწორად შეფასება ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ თავარი ისე კი არ არის, ანუ ხელს უშუალოდ ვინ მოაწერს, თავი რატო ვიძახ თავარია შინაარსი. შინაარსი ხო ის იქნება, რაც თქვენ უშუალო სამუშაოზე იქნება. ბატონო. ეს ისება ონლაინ რეკომენდაცია. ანუ რატო არის გასთვალისწინებული კიდევ, ანუ თქვენ შეგვისვათ ამ რეკომენდაციას. ანუ თქვენ დაარეგისტრიროთ რეკომენდატორი, აქ არის სპეციალური გვერდი, სადაც არეგისტრირებთ recommendations, ხო? აქ არის ის აპლიკაცია პროცედურას ბოლომდე რო არ გავყვეთ, იქ ანუ შეგვიძლია სანამ ამაზე გადავოთ, მოკლედ გითხრათ, რომ აქ ყველა გვერდში არის, მე უკვე საბუთების ასატვირთი გვერდები არის, სადაც უნდა ატვირთოთ თქვენი დიპლომი, თქვენი ნიშნის ბრუცელი, შეიძლება იყოს ეს საბაკალავრო დონეზე, სამაგისტრატურო თუ დამთავრებული. ანუ ყველა სახის დოკუმენტაცია იტვირთება შემდეგ გვერდებზე. ასევე არის შეზღუდვები, არ უნდა აღემატებოდეს 2 მეგაბიტს.
თვითონ ფაილის ზომა, რომელსაც ატვირთავთ. ეს არის for person პირადი ინფორმაცია. ეს როგორ ვარ? მე როგორ ვარ? აი გეტყვით ხა ენის კურსები წინასწარ არნერი ენის კურსების ჩაბარება და არნერი ტესტის აღება არ ჭირდება წინასწარ რო გითხრათ და დეტალურად მე ეს პროცესი როგორ ხდება თქვენი ენის შეფასება ამაზე მივალთ თუ გაქვთ შეგიძლიათ მიუთითოთ მაგრამ ეს არ არის აუცილებელი მოთხოვნა ეს არ არის საერთოდ მოთხოვნა ამ პროგრამისთვის ეს არის ზოგადი რადგან ეს არის სრულყოფილი სააპლიკაციო ფორმა ყველანაირი ინფორმაცია შეგიძლიათ შეიტანოთ თუ გაქვთ TOEFL-ის სკოლა ისიც შეგიძლიათ შეიტანოთ მაგრამ ჩვენ ამას წინასწარ არ ვიტყოთ და ამაზე მივალთ დიახ აი ამაზე მივალთ IELTS-ი ზოგადად ამერიკაში უმეტესობა უნივერსიტეტები ცნობენ და მისაღები არის მათთვის, თუმცა TOEFL-ი სრულიად ყველა უნივერსიტეტის მისაღები არის და აქედან გამომდინარე ჩვენი პროგრამაც ითხოვს მხოლოდ TOEFL-ის ტესტს, თუმცა თქვენ წინასწარ ამის ჩაბარება არ გჭირდებათ. თქვენ თუ მიხვედით ბოლო ეტაპამდე, წარმატებით გაიარეთ ყველა ეტაპი, ჩვენ მერე უშუალოდ უზრუნველყოფთ ამ ტესტებზე დარეგისტრირებას. აი გეტყვით ამაზეც. ემოდით ჯობია რომ აი ბოლომდე მივყვეთ ყველაფერს. რატო იცით რომ შეიძლება წინასწარ ყველა კითხვაზე პასუხი გქონდეს და ბოლოს რა ზაიგროვდებათ კითხვები, ბოლოს კითხეთ. ამას დაკავშირებით ბარემ ეხლა ვეგეტყვით რომ ყველა მეოთხე კურსელებს შეუძლიათ ამ პროგრამაში მონაწილეობა. მნიშვნელოვანია რომ თქვენ შემოტანის ვადისთვის გქონდეთ დასრულებული სწავლა და ყველა საგანი გქონდეთ დამთავრებული და ჩაბარებული. უშუალოდ საბაკალავრო დიახ 31 ივლისისთვის თქვენ უშუალოდ შეიძლება დიპლომით ბაკალავრის დიპლომი არ გქონდეთ ხელში, თუმცა უნივერსიტეტს შეუძლია მოგაწოდოთ თქვენ სწავლა დასრულებული გაქვთ ცნობა, რომ თქვენ დაასრულეთ სწავლა და დიპლომის ნაცვლად სწორედ ამ ცნობას ატვირთავთ, ინგლისურ ენაზე უნდა იყოს ეს ცნობა. მაგისტრატურაზე ამ პროგრამისთვის მოითხოვა ბაკალავრის დიპლომი, მაგისტრატურა საერთოდ არ მოითხოვება, იმიტომ რომ სამაგისტრო პროგრამაზე მიდიხართ. მაგრამ თქვენ თუ სწავლობთ ან დაამთავრეთ მაგისტრატურა აუცილებლად მიუთითეთ ეს ინფორმაცია. არც ერთ შემთხვევაში არ გამოტოვოთ ეს ინფორმაცია. მნიშვნელოვანია რომ ეს აუცილებელი მოთხოვნა რომ ნებისმიერი თქვენი აკადემიური საგამართლებლო გამოცდილება უნდა იყოს ასახული და მითითებული. და დიახ, ანუ მეოთხე კურსელებსაც ჩვეულებრივად შეუძლიათ მონაწილეობა. უბრალოდ მნიშვნელოვანია რომ დამთავრებული გქონდეთ ყველა საგანი. ანუ ერთი საგანიც კი რომ გქონდეთ დარჩენილი, ხო? ამ შემთხვევაში ვერ შემოიტანთ, მაგრამ თუ სწავლობთ, ანუ საგნების ჩაბარება და ნიშნები გაქვთ უკვე 31 ივლისზე, როგორც წესი, უმეტესობა თითქმის ყველა უნივერსიტეტს 31 ივლისს უკვე აქვს ყველა ნიშანი გამოცხადებული, პრობლემა არ უნდა იყოს სამსახურების წარმოქმნა. სწორედ ამიტომ გადავიტანეთ გვიან დედლაინი და არის 31 ივლისი და არა უფრო ადრე. რეკომენდატორებს დაუბრუნდით, დიახ, დავიწყო და აღარ გავაგრძელე. რეკომენდატორებს თქვენ არეგისტრირებთ, ასევე ონლაინ სისტემაში, აი მეხუთე პუნქტი არის ჩამონათვალში. Register recommender და register რეკომენდატორი. და აქ რომ შეხვალთ პირდაპირ you have registered no recommenders ანუ არ ყავს ერთ-ერთი რეკომენდატორი, უნდა დაარეგისტრიროს სამი რეკომენდატორი. აქ შეკავთ ინფორმაცია სახელი გვარი, იმეილი, იმეილს იმეორებთ ხელახლა, რომ შეცდომით არ იყოს მითითებული. მონიშნავთ ამ ღილაკს. ანუ აქ ღილაკში თქვენ ამბობთ იმას, რომ ან თუ დაუშვათ და რეკომენდაციის შედეგად აღმოჩნდა რაღაც ისეთი ინფორმაცია, რომლის ანუ შეიძლება რეკომენდატორის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე მოხდეს თქვენი მოხსნა დისკვალიფიკაცია. თუ ისეთი ინფორმაცია იქნება მოწოდებული, რომელიც თქვენზე ძალიან ცუდად მოქმედებს და ამის გამო არ მოხდეს თქვენი აპლიკაციის განხილვა, ამაზე თანხმდებით, რომ ანუ იმედია ისეთ რეკომენდატორებს შეიხვათ, რომლებიც მე თქვენზე ცუდად ისაუბრებენ. ანუ ისინი პირდაპირ არ გზავნიან. გეტყვით ამას. რეკომენდატორს თქვენ რომ არეგისტრირებთ, ანუ აქ ხა გამიხსნა პირდაპირ ეცქვერდი, ხანდახან აგდებს ხოლმე გვერდს, როდესაც უნდა მონიშნოთ update recommendation თუ რაღაც გავსი გვერდი არის, ხა პირდაპირ შევიდა, მაგრამ თუ დააჭერთ იქ update და შემდეგ ისევ ამ გვერდზე გადმოგიყვანთ. თქვენ რეკომენდატორს როდესაც არეგისტრირებთ, მას მისდის იმეილი ასევე ონლაინ სისტემაში, ანუ ემბარკის მეშვეობით და ემბარკში მისდის იმეილი, სადაც მან უნდა შეავსოს რეკომენდაცია და ონლაინ ავტვირთოს თავისი რეკომენდაცია. ის რეკომენდაცია ავტომატურად ებმევა თქვენს აპლიკაციას, მაგრამ თქვენ ამას ვერ ხედავთ. ჩვენთან მოდის სრულყოფილად, ან თქვენ აპლიკაციას რო აგზავნით, რეკომენდაციაც ჩანს, მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ, თქვენ ხედავთ ატვირთა თუ არა რეკომენდაცია, მაგრამ რა ჩაწერა და რა ატვირთო, ამას თქვენ ვერ ხედავთ. ამიტომ გაითვალისწინეთ ვინც მართლა კარგად გიზობს, ვიდრე ცენტროფინდროს გავს არ გაგ.
ხო რომ იმედია რომ ყველა ისეთი სტუდენტები ყავთ რომ გავსი პრობლემა არ იქნებათ არც ერთს. მაგრამ რომ იცოდეთ ეს არის ანონიმური რეკომენდატორის მიერ მოწოდებული ინფორმაცია. სააპლიკაციო პროცედურასთან დაკავშირებით ერთად შემიძლია ბოლოს გითხრათ რომ ყველაფერს რომ დაასრულებთ application inspector არის აქ ესეთი რომელიც ამოწმებს რამდენად სრულად გაქვთ თუ არა შევსებული. ეხლა მეუბნება რომ 29 required questions are incomplete. ანუ რომ არ მაქვს შევსებული აპლიკაცია. ანუ აქ აღნიშნავს მხოლოდ ინფორმაციას რომელიც აუცილებლად მოსანიშნია და თქვენ არ გათმონიშნული აქ 100%-ით სრულად უნდა გქონდეთ რომ სანამ გამოვაგზავნოთ. გაითვალისწინეთ რომ დაელოდეთ რეკომენდაციებს, როდესაც სამივე რეკომენდაცია გიქნებათ მაშინ ატვირთეთ აპლიკაცია. აპლიკაცია სრულყოფილად შეავსეთ რომ არ იყოს დარჩენილი ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენთან როდესაც მოდის აპლიკაცია, იქ არის რომ ზოგი აპლიკაცია 97% შევსებული, 18% შევსებული. აქ იგულისხმება აუცილებელი ინფორმაციები, არა ისეთი ინფორმაციები, რომელიც არ არის მოთხოვნილი. თუ აუცილებელი ინფორმაცია ყველაფერი სრულად არის მითითებული, ჩვენთან ჩანს სისტემაში, რომ ეს არის 100%-ით შევსებული და სწორედ ასეთ აპლიკაციებს განვიხილავთ. თუ აპლიკაცია არის 99%-ით შევსებული, სავარაუდოდ არ განვიხილავთ ასეთ აპლიკაციას. უნდა იყოს სრულად შევსებული. და ასევე უნდა იყოს სამი რეკომენდაცია, ორი რეკომენდაცია რომ გქონდეს აპლიკაციას, ჩვენ ამ აპლიკაციას არ განვიხილავთ. აი სწორედ ამიტომ application inspector-ში უნდა განახოთ, რომ სრულყოფილად არის თქვენი აპლიკაცია. რაც შეეხება როდესაც დაასრულეთ აპლიკაციას, უნდა დაელოდოთ რას და რა ხდება ამის შემდეგ. მოდი თუ გნებავთ ამის შემდეგ ნინო ხوار კიდე. ხო. ესე იგი, ჩვენ საკვალიფიკაციო მოთხოვნებზეც ხო არ გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ საკვალიფიკაციო მოთხოვნებზე არ გაგვივლია. ანუ ზოგადად ვინ არის უფლებამოსილი რომ წარადგინოს განაცხადი. არაფერი აქ განსაკუთრებულ მოთხოვნებს არ უნდა აკმაყოფილებდეთ, უნდა იყოთ საქართველოს მოქალაქეები. ან უნდა გქონდეთ ნეიტრალური სამგზავრო დოკუმენტი, ანუ ეს ეხება მათ, ვინც არის სამხრეთ ოსეთიდან და აფხაზეთიდან, აფხაზეთში ვინც ცხოვრობს, სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის ტერიტორიაზე. უნდა დასრულებული გქონდეთ, როგორც გიორგი აღნიშნა, საბაკალავრო სწავლა, ანუ იგულისხმება, რომ ყველა მოთხოვნა უნდა გქონდეთ უკვე შესრულებული იმისთვის, რომ მოგენიჭოთ ბაკალავრის ხარისხი, ანუ 240 კრედიტი უნდა გქონდეთ დაგროვებული და ყველა სავალდებულო საგანი ჩაბარებული. უნდა რასაკვირველია ფლობდეთ ინგლისურ ენას და აი ამ როგორ შემოწმდება ეს ინგლისური ენის ცოდნა, ამაზე ოდნავ მოგვიანებით გესაუბრებით. უნდა გაიაროთ სამედიცინო შემოწმება, ეს არის უბრალოდ რაღაც ფორმას შეავსებთ მარტივს და ეს პრობლემა არ არის და კიდე ერთი აუცილებელი მოთხოვნა არის ის, რომ უკვე უბრალოდ კიდე ორი აუცილებელი მოთხოვნა არის ის, რომ არ უნდა სწავლობდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში სამაგისტრო პროგრამაზე, ანუ განაცხადის წარდგენის მომენტში თქვენ არ უნდა ირიცხებოდეთ და არ უნდა სწავლობდეთ ამერიკის შეერთებული შტატების უნივერსიტეტში სამაგისტრო პროგრამაზე და პლუს ამასთან ერთად არ უნდა იყოთ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ან ორმაგი მოქალაქეობის პირი, რომელთაგანაც ერთ-ერთი მოქალაქეობა აქედან არ უნდა იყოს ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეობა. ანუ თუ ხართ თქვენ მაგალითად საფრანგეთის და საქართველოს მოქალაქე, პრობლემა არ არის, განაცხადს გააკეთებთ, მაგრამ თუ ხართ საქართველოს და ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე, მაშინ ამ პროგრამაზე განაცხადს ვერ გააკეთებთ. ასევე არ უნდა იყოთ, გისმენთ? GPA არ არის ესეთი ფორმალური მოთხოვნა დადგენილი, ესეთი საკვალიფიკაციო მოთხოვნა არ არის, რომ მაგალითად უნდა გქონდეს მინიმუმ 3.5 GPA, არა, მაგრამ რასაკვირველია შერჩევის პროცესში და რა ეტაპებისგან შედგება შერჩევა, ამაზე გესაუბრებით, შერჩევის პროცესში რასაკვირველია GPA-ის ექცევა ყურადღება. და არ უნდა გქონდეთ ასევე green card-ა, ეგრეთ წოდებული green card-ა. ეს არის ის ფორმალური საკვალიფიკაციო მოთხოვნები, ანუ ეს არის აი თუ ამ მოთხოვნებს ხვდებით, ეს არის როგორც ხედავთ ძალიან მარტივი მოთხოვნები, მაშინ შეგიძლიათ გააკეთოთ განაცხადი. რას ამბობდი გიორგი? უბრალოდ დავამატებდი რომ ანუ ყურადღება ექცევა ამას ისევე როგორც ექცევა ყველა სხვა კომპონენტს, ანუ სააპლიკაციო პროცედურები რო გავიარეთ, ანუ თანაბრად მნიშვნელოვანი არის ყველა ეს ნაწილი, ანუ როგორც სარეკომენდაციო წერილი, ასევე სამოტივაციო წერილი და ასევე თქვენი ნიშნების ფურცელი, თქვენი გამოცდილება, ნებისმიერი სახის გამოცდილება და არ ჩათვალოთ, რომ მეოთხე კურსზე რა გამოცდილება უნდა გქონდეს, რეალურად ესე არ არის, ნებისმიერი პროექტი, ნებისმიერი ღონისძიება, რასაც მიგიღებთ მონაწილეობა, ნებისმიერი აქტივობა, ეს ყველაფერი შეგიძლიათ თქვენ წარმოაჩინოთ როგორც თქვენი გამოცდილება, არა აკადემიური, არა წმინდა სასწავლო აკადემიური გამოცდილება, არამედ როგორც თქვენი სამუშაო, როგორც თქვენი მოხალისეობრივი გამოცდილება, ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი. და აი მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ არის თუ არის ორი კანდიდატი და ერთი არის
რომელიც მუდმივად სწავლობს ძალიან კარგად, აქვს 4-დან 0 GPA, ანუ უმაღლესი GPA და არის საუკეთესო სტუდენტი სწავლის კუთხით, და არის მეორე სტუდენტი, რომელსაც აქვს 3 და 4 GPA და უშუალოდ 3 და 5 და თუმცა ჩართულია ძალიან ბევრ აქტივობებში, ძალიან ბევრ ღონისძიებაში, მოხალისე არის ძალიან ბევრ პროექტში, ძალიან ბევრ დიდ გამოცდილებას იღებს. დიდი შანსია რომ უპირატესობა მიენიჭოს სწორედ ამ კანდიდატს და არა მას, რომელსაც მხოლოდ 4-0 GPA-ს, მაგრამ არანაირი სხვა გამოცდილება არ აქვს. ანუ რა თქმა უნდა, ძალიან კარგი არის ნიშანი, მაღალი და რაც მაღალი უკეთესია, მაგრამ მხოლოდ ამით არ დაგამოყოფილდით და შეიძლება წარმოეჩინოთ და გქონდეთ გამოცდილება სხვა მიმართულებითაც. როგორც წესი, ასეთი ადამიანები ძალიან კარგი არიან მეცნიერების კუთხით, აკადემიური მიმართულებით, თუმცა ჩვენ გვინდა ასევე ეს ადამიანები იყვნენ მომავალი ლიდერები და გქონდეთ და აქედან იყვნენ აქტიური ადამიანები, მოტივირებულები, რომლებიც ძალიან ბევრ ახალგაზრდობაში და სტუდენტობის პერიოდში ძალიან ბევრ აქტივობაში არიან ჩართული, სწორედ ესეთი ადამიანებს აქცევენ ხოლმე ყურადღებას და შეიძლება რომ სწორედ ეს კანდიდატს მიენიჭოს უპირატესობა. ამიტომ ნებისმიერი სახის გამოცდილება რაც გქონია თქვენ სააპლიკაციო ფორმაში მაქსიმალურად კარგად წარმოაჩინეთ. უარყოფის ნამდვილად უარყოფით ამ კუთხით ერასმუსის კუთხით არის ქონიას თქვენ რომ ბაკალავრიატი ქონდეს დამთავრებული ევროპულ უნივერსიტეტში შეიძლება რომ იყოს მეორე კანდიდატი რომელსაც ავტორშოთ ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დამთავრებული და არის ძალიან ძლიერი კანდიდატი თანაბრად ძლიერი კანდიდატები რომ იყოს შეიძლება რომ უპირატესობა მას მიენიჭოს რადგანაც თქვენ უკვე ევროპული და საზღვარგარეთის გამოცდილება გაქვთ თუმცა ერასმუსის შემთხვევაში ეს არის პოსტები 1 სემესტრიანი 1 წლიანი ხო მაქსიმუმ 1 წლიანი. ანუ ამ ხრივ არ იქნება შეზღუდვათან არ არის ანუ განსხვავებულია ევროპაში მიღებული განათლება და ამერიკაში სამაგისტრო დონეზე მიღებული განათლება. ანუ არ იქნება ეს მინუსი და ასევე მინდა გითხრათ რომ ყოლია კანდიდატები რომლებსაც ქონიათ დამთავრებული საზღვარგარეთ და ასევე გაუმარჯვიათ ჩვენ სამაგისტრო პროგრამაში. ანუ პირველ რიგში ფასდება აპლიკანტი და რაც უფრო ძლიერი აპლიკანტი მით მეტი შანსი აქვს. მაგრამ როდესაც თანაბრად ძლიერი კანდიდატები არიან და ვერ წყვეტს კომისია რომ რომელი კანდიდატს მიენიჭონ უპირატესობა ამ შემთხვევაში უპირატესობა ენიჭება ხოლმე კანდიდატს რომელსაც არ ქონია საერთაშორისო გამოცდილება დიდი არ უსწავლია დიდი ხნის საზღვარგარეთ და არ ყოფილა ჩვენი გასული პროგრამის მონაწილე ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს მაგალითად თუ არის ფლექსის მონაწილე ან იუგრადის და ხსმენიათ ალბათ ხო ეს პროგრამი ფლექსია საერთოდ ანუ თუმცა ყოლია კანდიდატები რომლებიც იმდენად ძლიერები ყოფილან რომ ჩაუთვლია კომისიას რომ ეს ადამიანი იმდენად ძლიერია რომ აუცილებლად ამ პროგრამაში უნდა მიიღოს მონაწილეობა იმიტომ რომ ესეც ძალიან წაადგება და გამოადგება ამიტომ გამორიცხული არ არის მაგრამ უბრალოდ გეუბნებით რჩევის სახით რას ექცევა ყურადღება და ერთ როდესაც ვერ ირჩევი კანდიდატებს შორის რა კრიტერიუმები შეიძლება მიაქციონ ყურადღება დიახ, ეს იძლევა სრულ ხარისხს, შეიძლება იყოს როგორც 1 წლიანი სამაგისტრო პროგრამა, ასევე 2 წლიანი სამაგისტრო პროგრამა. ეხლა გვაქვს პირველი შემთხვევა წელს, როცა ადამიანი წავა 3 წლიანით, რადგან ვწორდები ხელოვნების მიმართულებით არის ხელოვნებაცოდნეობის კუთხით არის თუ არ ვწდები და ამ შემთხვევაში არის პირველი შემთხვევა იქნება, ჯერ არ წასულა ეს ადამიანი 3 წლის წავა. თუმცა როგორც წესი, უმეტეს შემთხვევაში 1 ან 2 წლიანი გასული პროგრამა არის. ასევე გაითვალისწინეთ, რომ ამ პროგრამის ფარგლებში თქვენი მუშაობა არ შეგიძლიათ დამატებით, თუმცა თუ უნივერსიტეტის ფარგლებში დასაქმდებით ეს შესაძლებელი არის, მაგრამ ანუ ის რომ თქვენ დამატებითი შემოსავალი გქონდეს ფულბრაიტის სტიპენდიის ზევიდან, ესე არ არის, იმიტომ რომ ფულბრაიტის პრინციპი არის, რომ ყველა ფულბრაიტელი თანაბარ პირობებში უნდა იყოს იქ და სწავლდეს და ის დრო რაც აქვს დაუთმოს ბატონო. დიახ. და სტიპენდია და კიდე ბოდიში კიდევ ერთ დავამატებ რომ არ გამორჩეს თავიდან მკითხეთ რომ რამდენი ადამიანი შეირჩევაო და ვიცით თუ არა და წინასწარ სამწუხაროდ ზუსტად არ ვიცით რომ უფრო მეტი ადამიანი იქნება იმიტომ რომ განათლების საერთაშორისო ცენტრი ჩართული არის წელს ამ პროგრამის დაფინანსებაში ასევე საქართველოს ბანკიც და სავარაუდოდ იქნება მინიმუმ 12 ადამიანი ჩემი ვარაუდით თუმცა ეს რაზე არის დამოკიდებული როდესაც აპლიკანტი შეირჩევა ანუ ამერიკული უნივერსიტეტები ცდილობენ რაც შეიძლება მეტი ფულბრაიტელი მონაწილე ყავდეთ. როგორც წესი, ყველა უნივერსიტეტში არ არიან ხოლმე ფულბრაიტის გამარჯვებულები. ეს ცდილობა საკმაოდ პრესტიჟულ პროგრამას და უნივერსიტეტების ძალიან დიდი ინტერესია, რომ მათთან წავიდეს ფულბრაიტის გამარჯვებული. ამიტომ ძალიან ხშირად თუ დავუშვათ პროგრამა ღირს $50,000 წელიწადში ფულბრაიტის მონაწილისთვის, ანუ შეიძლება სახელმწიფო დეპარტამენტი ჩვენ გვითხართ, რომ აი ამ მონაწილეს
თვის იქნება მე გავაკეთებ თანადაფინანსებას $30,000 და დავიდება მხოლოდ $20,000. დაუშვათ მაგალითისთვის გეუბნებით. აქეთ გამოდით ჩვენ ზუსტად არ ვიცით წინასწარ თუ რა თანადაფინანსებებს მიიღებენ სტუდენტები სხვა უნივერსიტეტებში, როდესაც მათ აპლიკაციებს წარუდგენთ შერჩეული სტუდენტების და ამიტომ რთულია თქო ზუსტად რა თანხა დაჭირდებენ. რადგან შეზღუდული გარკვეული თანხა არის გამოყოფილი, არ ვიცით ზუსტად რამდენ ადამიანს ეყოფა. მაგრამ ის ვიცით რომ ნამდვილად უფრო მეტ ადამიანს ეყოფა ვიდრე დაუშვათ წინა წლებში. აი გეტყვით ახლა როგორ არის პროცედურა. პროცედურა არის შემდეგი. 31 ივლისს რო არის შემოტანის ბოლოვა და ამის შემდეგ ამერიკის საელჩო ასევე განათლების საერთაშორისო ცენტრის წარმომადგენელი, ასევე საქართველოს ბანკის წარმომადგენელი და შეეძლოა რომ იყოს ყოფილი გაცვლილი პროგრამის მონაწილე, ფულბრაიტის ყოფილი მონაწილე, შეარჩევენ, მოხდება პირველი სკრინინგი და შეარჩევენ shortlists. შეიძლება იყოს USAID-ის წარმომადგენელი, რომელიც განვითარების აგენტო ამერიკის როგორც ისე. შეარჩევენ shortlists, ანუ იმ ადამიანთა სიას, ვინც შემდეგ ვისაც შემდეგ დაიბარებენ გასაუბრებას. აი მაგალითისთვის შემოვიდა დაუშვათ 200-250 აპლიკაცია, ხო? სრულყოფილად შევსებული აპლიკაცია. აქედან გადარჩევენ 30 დაუშვათ დაახლოებით ყველაზე ძლიერ აპლიკანტს, რომელთაც დაიბარებენ გასაუბრებას. გასაუბრები, ანუ აგვისტო იქნება მთლიანად სკრინინგის, shortlisting-ის პროცესი, ანუ და შემდეგ ამერიკის საელჩოში დაიბარებენ გასაუბრებაზე ამ ადამიანებს, იქნება კომისია, სწორედ ამ ორგანიზაციების მიერ დაკომპლექტებული და გასაუბრებიან დაახლოებით 30 ადამიანს. ამ ადამიანებთან გასაუბრების შემდეგ შეირჩევა გამოიკვეთა 15 ყველაზე ძლიერი აპლიკანტი, ვინც ყველაზე კარგად წარმოაჩენს თავის თავს გასაუბრებაზე. გასაუბრება იქნება სექტემბრის პირველ ნახევარში დაახლოებით. და შემდეგ უკვე ვინც წარმატებით გაივლის გასაუბრებას, დაახლოებით 15 ადამიანს, შემდეგ დაარეგისტრირებენ ტესტებზე. ანუ დავარეგისტრირებთ ჩვენ ტესტებზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიღებთ ვაუჩერებს, სპეციალურ ვაუჩერებს, რომლითაც ნახევარფინალისტებს ჩვენ ვეტყვით, რომ თქვენ ამ დროს უნდა მიხვიოთ ამ ცენტრში, რომ გაიაროთ TOEFL-ის ტესტი. TOEFL არის ინგლისური ენის შესამოწმებელი ტესტი, რამდენადაც თქვენ იცით. და ასევე მოუწევთ თითქმის ყველა მიმართულებით მოუწევთ ასევე GR-ის ტესტის ჩაბარება. GR არის უნარების ტიპის ტესტი. ყველას ჩაგიბარებიათ, ხო? უნარების ტესტი, სწორედ მსგავსი ტესტი არის, ოღონდ არის ინგლისურ ენაზე და არის სამაგისტრო დონისთვის. ეგონი უფრო რთული არის. აი სწორედ რისთვისაც გჭირდებათ თუ რა თქმა უნდა სერიოზულად ფიქრობთ ამ პროგრამაზე, ფიქრობთ რომ გექნება ძლიერი აპლიკაცია და გინდათ რომ გაიმარჯვოთ და სათხართ ყველა ანუ ამ პროგრამაში მონაწილეობისთვის დაიწყეთ ეხლავე GR-ში მომზადება. სულ რომ ვერ მივხვდეთ ამ ეტაპამდე ეს თქვენთვის ძალიან კარგი გამოცდილება იქნება და თუ მიხვალთ, რა თქმა უნდა ძალიან მომზადებულები იქნებით და ძალიან დიდი პლუსი იქნება რომ თქვენ გექნებათ გამოცდილება GR-ის ტესტების. GR-ის ტესტის გამოცდილების საჭიროა რომ იგივე ის ცენტრი რომელიც ვახსენეთ საერთაშორისო განათლების ცენტრი მათაც აქვს მასალები შეგიძლიათ მიხვიდეთ ამერიკულ კუთხეში რომელიც არის ახალგაზრდობის სასახლეში ანუ ყოფილი პირველი სახლის შენობაში არის ამერიკული კუთხე ესეთი იქაც არის ეს მან ციგნები სადაც შეგიძლიათ იქ დარჩეთ და ბავშვად ივარჯიშოთ ონლაინ არის ძალიან ბევრი რესურსი GR-ის მოსამზადებლად TOEFL-ში მოსამზადებლადაც ანუ ამ ტესტებში იგივე TOEFL-ის ტესტი მაგალითად ამერიკელმა რომ დაწეროს სრულად მომზადებლად შეიძლება საკმაოდ დაბალი ქულა მიიღოს და არის ბავშვად მეორე დაწეროს ქართულმა მონაწილე რომელსაც რამოდენიმე თვე ერთი წელი ვარჯიშობდა ამ ტესტში და შეიძლება უკეთესი ქულა მიიღოს იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა პრაქტიკას ამ ტესტებს იმიტომ რომ სპეციფიკა აქვს თავისი ამ ტესტებს და რაც უფრო მეტი პრაქტიკა აქვს და გამოცდილება ხავს ტესტების ჩაბარების მით უკეთესად დაწერთ ტესტებს და ასევე ძალიან ხშირია რომ მეორედ გადიახობენ როგორც წესი უფრო უკეთეს ქულას იღებენ ხოლმე ვიდრე პირველად გასვლის შემთხვევაში. მინიმალური მოთხოვნა TOEFL-ის არის 80. ეს არის მინიმალური მოთხოვნა. თუმცა რაც უფრო მაღალი არის ქულა, მით უკეთესი არის და უფრო კარგი შანსი აქვს კარგ უნივერსიტეტში მოხვედრის. იურისტების შემთხვევაში არის გამონაკლისი ის რომ მხოლოდ TOEFL-ს აბარებენ, ანუ GR-ი არ მოეთხოვებათ. და TOEFL-ში იურისტებისთვის მინიმუმ 100 ქულა არის აუცილებელი მოთხოვნა, იმიტომ რომ იურისტებს უფრო უკეთესი ცოდნა მოეთხოვებათ ინგლისურის. ხოლო ბიზნეს რაც შეეხება ბიზნეს შემთხვევაში აბარებენ TOEFL-ს და ასევე GMAT-ს, ანუ GR-ის ნაცვლად აბარებენ GMAT-ს, რომელიც არის უფრო მათემატიკური ტესტი. ეს არის და ეს ტესტთან დაკავშირებით ტესტები როგორც წესი, ანუ თუ გასაუბრება არის სექტემბრის პირველ ნახევარში, ტესტები არის ხოლმე სექტემბრის ბოლოდან ოქტომბერში და ნოემბრის პირველ ნახევარამდე გრძელდება მაქსიმუმ, დაახლოებით ამ შუალედში არის ხოლმე ტესტებზე გასვლა.
და შემდეგ უკვე გაზაფხულზე ვიგებთ ხოლმე ვინ არიან საბოლოოდ გამარჯვებულები. ამიტომ ახლა პროცესი ესეთი არის. წარმოგიდგენთ თქვენ ტესტებს რო დაწერთ, მე თქვენი ტესტების კულები უნდა მივიღოთ, რასაც დაახლოებით 3-4 კვირა ჭირდება ხოლმე. კულების მიღების შემდეგ უკვე ჩვენ თქვენზე ინფორმაცია სრულად ატვირთული არის IIE-ში. IIE არის სახელმწიფო დეპარტამენტის კონტრაქტორი ორგანიზაცია, რომელიც კოორდინაციას უწევს ფულბრაიტის პროგრამას ამერიკაში. IIE-ის შემდეგ უკავშირდება ნახევარფინალისტი აპლიკანტების აპლიკაციებით ამერიკის მასშტაბით უნივერსიტეტებს და ეძებს მათთვის ყველაზე შესაფერის და კარგ უნივერსიტეტს. სწორედ როდესაც შეაქვს საბუთები შესაბამის უნივერსიტეტებში თითოეული მონაწილისთვის და შემდეგ უკვე უნივერსიტეტებიდან ველოდებით საბოლოო პასუხებს თუ რომელი უნივერსიტეტი შეირჩა რომელი კანდიდატისთვის, მე ჩვენ ვნახულობთ ჩვენი რესურსები რამდენი სტუდენტისთვის იქნება საკმარისი იმ შემოთავაზებების გათვალისწინებით და გაზაფხულისთვის უკვე ვიყენებთ საბოლოოდ რა კონკრეტულ ადამიანს რომ თქვენ გაიმარჯვოთ და მოხვდით გამარჯვებულებს შორის. კვოტები არ არის, ყველა მიმართულება არის თანაბრად მნიშვნელოვანი და თანაბრად პრიორიტეტული, ანუ არ გვაქვს გამოყოფილი. მთავარი არის აპლიკანტი რამდენად ძლიერია და ირჩევა აპლიკაციები, აპლიკანტი, ანუ მონაწილე და არა მიმართულება. ანუ თანაბრად შეუძლია გამარჯვებული იყოს როგორც სახვითი ხელოვნების წარმოადგენას, ისევე არქიტექტორს და იგივენაირად დაუშვათ ბიზნეს ადმინისტრების კუთხით ან იურისთან საჯარო ადმინისტრების ან ნებისმიერი ყველა მიმართულება ფინანსდება. ერთ-ერთი მიმართულება რომელიც არ ფინანსდება, ეს არის სამკურნალო მედიცინა, იმიტომ რომ სრულიად განსხვავებული სისტემა არის სამკურნალო მედიცინის კუთხით ამერიკაში და არ ხდება პირდაპირ აქ ბაკალავრიატი. ანუ ჩვენთანაც განსხვავებული არის და არ არის ისე რომ ბაკალავრიატი დაამთავრე აქ და წახვიდე იქ მაგისტრატურა გაიარე. მსგავსი სისტემა არ არსებობს. განსხვავებული არის, ამიტომ ეს მიმართულება არ ფინანსდება. სხვა დანარჩენი ყველა მიმართულება ფინანსდება. შეგიძლიათ ნებისმიერი მიმართულება რაც შეიძლება ქონდეს დამთავრებული, შეგიძლიათ შემოიტანოთ. შეგიძლიათ მაგისტრატურას აქვს ეს ხიბლი, რომ სწორედ არ არის აუცილებელი შესვლა. თუმცა ცოტა უცნაურია ხოლმე, როცა ბაკალავრიატი ახალი დამთავრებული აქვს და ჯერ არსად არ უმუშავეთ მიმართულებით და ავტომატურად უკვე რადიკალურად შესწავლეთ ხოლმე მიმართულების, მაგრამ როდესაც ადამიანმა დაამთავრა ბაკალავრიატი და იმუშავა და წავიდა აბსოლუტურად სხვა მიმართულებით, სხვა კუთხით იმუშავა სხვა სფეროში და ნახა რომ მისი რეალურად ინტერესი არის სრულიად სხვა და უნდა აკადემიური ცოდნის მიღება სხვა მიმართულებით, ეს უფრო გასაგებია. დიახ, და სრულიად მისაღებია ეს და ჩვენ ამ მხრივ ავსვათ ახალ დამთავრებულ ბაკალავრიატსაც შეუძლია რომ დავუშვათ შეიცვალოს და მოეთხოვოს სხვა მიმართულება. თუმცა უნდა იყოს გარკვეული შესაბამისობა იმ მხრივ რომ რამდენად წარმოგიდგენთ თქვენ ხართ კომისიის წევრი და უნდა შეაფასოთ ადამიანი, ანუ რამდენად შეძლებს ეს ადამიანი რომ საქართველოში დაამთავრა დავუშვათ მაგალითად ისტორიული ან რაღაც აღმოსავლეთცოდნეობა და უნდა წასვლა ბიზნეს ადმინისტრების კუთხით ამერიკაში, სადაც ყველაზე ძლიერი სკოლები არის, ძალიან რთულია იქ სწავლა და რამდენად მისი ბექგრაუნდი, ანუ ცოდნა, გამოცდილება ეყოფა იმისთვის, რომ იქ იყოს ძლიერი კანდიდატი სრულიად სხვა სფეროში სამაგისტრო დონეზე. ანუ ამასაც თუ თქვენ ამ მხრივ გამოცდილება გაქვთ იმუშავეთ და თქვენ თავი გამოცადეთ, რა თქმა უნდა, ეს უპირატესია, ეს ძალიან კარგად დაისახება თქვენზე, თუმცა ხო ხდებით რასაც გულისხმობ, ანუ რამდენად შესაფერისი არის თქვენი გამოცდილება იმისთვის, რომ თქვენ იქ სრულიად სხვა მიმართულებით ისწავლოთ. ტესტის ტიპის შერჩევა, ტესტის ტიპის შერჩევა, ანუ სადაც უნდა გაგრძელება იმის მიხედვით ხდება, იმიტომ რომ ჩვენთან ტურიზმი მაგალითად არის ბიზნესის ნაწილი და ვფიქრობ ტურიზმის კუთხით, ოღონდ არა როგორც ბიზნესის ნაწილი, არამედ ცალკე სპეციალურად. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ. ამ შემთხვევაში GMAT-ის და ჩაბარება არის GMAT-ი ბარდება მხოლოდ Master of Business Administration შემთხვევაში. თუ გსურთ MBA-ის პროგრამა. ანუ Master of Business Administration მხოლოდ ისინი აბარებენ GMAT-ს. ყველა სხვა მიმართულება აბარებს GRE-ს და იურისტები აბარებენ მხოლოდ TOEFL-ს. ანუ GRE-ს და GMAT-ს არ აბარებენ. დიახ, გისმენთ. მე მინდა გავაგზავნო სწავლა ფოტოდოკუმენტარისტიკის, ანუ art style-ის კუთხით და იქ სადაც მე ვნახე უნივერსიტეტები არავინ არ ითხოვს არც GRE-ს, არც GMAT-ს, თუმცა მარტო TOEFL-ს. ჩვენ ვითხოვთ. პროგრამა თქვენ, ანუ არ ვიცი ეს გითხრათ თუ არა, თქვენ არიჩევთ უნივერსიტეტს, თქვენ იღეთ პროგრამაში მონაწილეობას და თუ გაიმარჯვეთ პროგრამაში, პროგრამა არჩევს თქვენთვის უნივერსიტეტს. აი წეღა როგორ პროცესს ყვებოდი, ანუ როგორ ხდება, რომ პროგრამა მერე თქვენი მიმართულებით ეძებს ამერიკაში ყველაზე საუკეთესო ვარიანტს, რაც შეიძლება შემოგთავაზოთ.
ამ შემთხვევაში უნდა თქვენი პორტფოლიო წარმოადგინოთ და ატვირთოთ ეხლა სააპლიკაციო ეტაპზე, თუმცა ანუ თუ ეს ზომაში 2 მეგაბიტშივე არ ჯდება, შეგიძლიათ ონლაინ ცალმე დადოთ და ლინკი მიუთითოთ, სადაც ადამიანი შევა და ნახავს. ბოდიში უკან თქვენ შეგიძლიათ და დამავისდოთ წაგან. თუ შეიძლება ძალიან დიდი ბოდიში, ესე იგი, რომ ნახოთ თვითონ განაცხადის ფორმა, მე ხო ელექტრონული განაცხადის ფორმა, ეს არის მე რამდენი სექციაზე ვართ ახლა, მე-10 სექცია. აქ თქვენ გთხოვთ, რომ მიუთითოთ ეს university preferences, ანუ რომელ უნივერსიტეტში ისურვებდით სწავლას. ეს არ ნიშნავს იმას, რომ რასაკვირველი აუცილებლად ამ უნივერსიტეტში მოხვდებით, მაგრამ აი სასურველი უნივერსიტეტების პრეფერენციები, ხო? აი პირველ რიგში სად ისურვებდით სწავლას, მეორე რიგში, მესამე აქ შეგიძლიათ მიუთითოთ. და ამასაც ალბათ მიიღებენ მხედველობაში ის IIE, რომელზეც საუბრობდა გიორგი, ამასაც მიაქცევს ყურადღებას. თუმცა რასაკვირველია გარანტირებული არ არის, რომ მაინდა-მაინც ამ უნივერსიტეტებში მოხვდებით. დიახ, ანუ დიდი მადლობა ეს გამორჩა ეს მე თქვენთვის, იმიტომ რომ ანუ თქვენ თუ მიუთითეთ პირველ სამ უნივერსიტეტში, Harvard, Yale და Stanford, ძალიან ნაკლებია შანსი, რომ თქვენთვის ეს უნივერსიტეტები შეირჩეს. Gauneri იქიდან რომ ანუ ამერიკაში არის ძალიან ბევრი ძალიან კარგი უნივერსიტეტი და საქართველოში რადგან ვთვლიან რომ ხოლმე თუ წახვალ ამერიკაში ავწევთ Harvard-ში ან Yale-ში უნდა წახვიდე ძალიან ბევრი ძლიერი უნივერსიტეტია ჩვენი გაცვლილი პროგრამის მონაწილეები საკმაოდ კარგი უნივერსიტეტებში მიდიან როგორც არის George Washington University, Columbia's University, New York University ანუ საკმაოდ ძლიერი და კარგი უნივერსიტეტებში თუმცა რა ხდება ეს ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რამდენად ფულბრაიტისთვის რამდენად უნივერსიტეტს სურს ესთვის კანდიდატი ანუ და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია თუ სურს ყოველ როგორც წესი უნივერსიტეტებს აქვთ ხოლმე თავიანთი თანადაფინანსება. თუ კანდიდატი იმდენად ძლიერი არის და გამორჩეულია ნამდვილად ყველასგან და ჩათვლის Harvard-ი რომ ის უნდა მას უნდა თანამონაწილეობა გაუკეთოს და დაუფინანსოს სწავლა, ხო? დავუშვათ გარკვეულწილად. რა თქმა უნდა არის დიდი შანსი რომ Harvard-შიც მოხვდეს. თუმცა როგორც წესი ხოლმე რაღაცა ესეთ ჩვენთან როგორც ბრენდი უნივერსიტეტები რომლებიც არის ხო საქართველოს ჩვენ რასაც ვთვლით ხოლმე ხო რეალურად ეს არ არის ამერიკაში გააჩნია მიმართულებას და ძალიან ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული თუ რომელი უნივერსიტეტი არის ძლიერი გარკვეული მიმართულებით მნიშვნელოვანია თუ რომელი პროფესორი ასწავლის იქ რამდენი ადამიანი თქვენთვის რა არის მნიშვნელოვანი გინდათ დიდ უნივერსიტეტში სწავლა სადაც თქვენ იქნებით ძალიან ბევრში ერთი მონაწილე თუ იქნებით პატარა უნივერსიტეტში და გამორჩეული მონაწილე როგორ იგივე თუნდაც კლიმატურად არის ძალიან განსხვავებული ამერიკა ხო ანუ შეგიძლიათ რომ ძალიან მუდმივად მთელი წელი რომ ცივა ის ადგილას იყოთ ან სადაც ძალიან ცხელა ან დაუშვათ შეგიძლიათ თუ არა ანუ გრაქსუს თქვენ იყოთ ერთი ჩვეულებრივი სტუდენტი ძალიან პრესტიჟულ უნივერსიტეტში თუ იყოთ წამყვანი სტუდენტი საკმაოდ კარგ ნორმალურ უნივერსიტეტში ანუ ძალიან ბევრი ფაქტორი არის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ როგორც წესი როცა გამორჩეული სტუდენტები არიან ხოლმე უნივერსიტეტებში ძალიან ბევრი შესაძლებლობები ეძლევა ძალიან ბევრი პროექტში რთავენ ხოლმე ძალიან საინტერესო ღონისძიებები არის ხოლმე მათთვის იწვევენ ძალიან ბევრ სხვადასხვა ღონისძიებას და ეს არის მნიშვნელოვანი როდესაც დავუშვათ თქვენ ხართ ძალიან ესეთი პრესტიჟულ უნივერსიტეტში ამერიკაში ერთი ჩვეულებრივი მონაწილე თქვენ არ გეძლევათ იმდენი შესაძლებლობა დავუშვათ არ გაქვთ ისეთი შეხება პროფესორთან როგორც შეიძლება სხვა უნივერსიტეტში გქონდეთ თუმცა ეს არის რომ რომელიმე ცუდი უნივერსიტეტი არის ხოლმე ჩვენი გამარჯვებულებისთვის საკმაოდ ძლიერი და საკმაოდ კარგი უნივერსიტეტები არის უბრალოდ ამაზე ნუ იფიქრე და თუ გსურთ ფულბრაიტში მონაწილეობა ანუ გაითვალისწინეთ რომ თქვენ თანხმობას აცხადეთ იმაზე რომ თქვენ უნივერსიტეტს შემოგთავაზებთ უნივერსიტეტს დათანხმდებით თუ თქვენ კონკრეტულად თუ წახვალთ ამერიკაში გინდათ რომ მხოლოდ ამ და ამ უნივერსიტეტში ისწავლოთ და ამის შემოგოთ ფულბრაიტი ამ შემთხვევაში თქვენი პროგრამა არ არის იმიტომ რომ ჩვენ გსურს ესეთი ადამიანი რომლებსაც დავუშვათ საბოლოო ეტაპამდე მისულს რომ შევთავაზებთ უნივერსიტეტს ამის გამო ის პროგრამიდან არ გამოვარდება და არ იტყვის უარს ისევ გეუბნებით რომ როგორც წესი ჩვენი გამარჯვებულები საკმაოდ კარგ უნივერსიტეტებში მიდიან და არ ყოფილა არავინ ისეთი ადამიანი ეს არის ამერიკის მთავრობის ერთ-ერთი ფლაგმანი პროგრამა ძალიან პრესტიჟული პროგრამაა თავად ფულბრაიტი და შემიძლია დანამდვილებით გითხრათ რომ ცუდი გამოცდილება არ ქონია ამ კუთხით და რომელიმე ისეთ ცუდ უნივერსიტეტში არ ყოფილა თვითონ ამერიკაში არის ძალიან ბევრი ძალიან ძლიერი უნივერსიტეტი იმიტომ რომ ითვლება რომ ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში საგამართლებლობო სისტემით დიახ ისმენ ასევე შეეხეთ green card-ზე და თქვათ დამთავრება ილიაუნის უნივერსიტეტი საბაკალავრო დონეზე ასევე მოვიპოვე green card-ი მაგრამ შეიძლება ისე რომ მე ჩემი green card-ი არ ვმალავ და ისე მივდივარ ამ პროგრამის საშუალებით ამერიკაში სასწავლებლად
თუ green card-ი გაქვთ, სამწუხაროდ ვერ მიიღებთ მონაწილეობას ამ პროგრამაში. და რა ფაკულტეტები არსებობს ახლა იმიტომ რომ ანუ იდეაში ბოდიში დავამთავრებ, ანუ კითხვა იყო რატომ და ანუ რას აქცევენ ყურადღებას, ანუ ფულბრაიტის პროგრამაში იმიტომ დებს ამერიკის მთავრობაც დაფინანსებას და საქართველოს მთავრობაც, რომ თავი აზრი არის ის რომ იქ მიღებული ცოდნა და გამოცდილება შემდეგ გამოიყენოთ საქართველოში და ჩამოიტანოთ თქვენი ცოდნა აქ. თუ თქვენი мотивация არის ის რომ წახვიდეთ საზღვარგარეთ საცხოვრებლად, ანუ თქვენთვის არ არის ფულბრაიტი, იმიტომ რომ ფულბრაიტის ჩვენ ვეძებთ კანდიდატებს, რომლებიც იქ მიღებულ ცოდნას მოახმარებენ შემდეგ საქართველოს. ეს არის ამერიკის მთავრობის ინტერესიც და სწორედ ეს არის ის დახმარება, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დახმარება ამერიკის მთავრობის მხრიდან, რომ ეხმარება საქართველოში კვალიფიციური, ძლიერი, მაღალი, უმაღლესი განათლების ადამიანებს ეხმარება და აძლევს საშუალებას, რომ მიიღონ საუკეთესო განათლება. სწორედ იმიტომ, რომ შემდეგ ის საქართველოს მოახმარონ და ქვეყანა განვითარდეს. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი, თუ თქვენ და არ არის ჩვენთვის იმდენად, ანუ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი, მაგრამ არ არის მთავარი ის მხოლოდ ის, რომ კონკრეტულ ადამიანს დავეხმაროთ, რომ მან მიიღოს მაღალი განათლება. ჩვენ გვინდა, რომ იმ ადამიანმა შემდეგ ეს განათლება რა გარკვეულწილად განახორციელოს თავის ქვეყანაში და შედეგი მოიტანოს მისმა ცოდნამ. როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში ადამიანს მაინც დაახლოებით იგივე მიმართულება სურს ხოლმე მაგისტრატურის კუთხითაც, რაც სურს ბაკალავრიატის შემთხვევაში, ყოფილა განსხვავებებიც, მაგრამ არ ქონია რადიკალური განსხვავება დაუშვათ, რომ ქონოდეს მაგრამ ქონია მაგალითად, როცა ქონია საერთაშორისო ურთიერთობები რაღაც კავშირი და წასულა საერთაშორისო ეკონომიკის ან იგივე ბიზნესის კუთხით შემოუტანია, ანუ არის ეს შემთხვევები. თუმცა ანუ ეს არ არის შეზღუდვა, ანუ ჩვენ ამ ხრივ არ ვსყუდავთ აპლიკანტს. ანუ შეგიძლიათ სხვა მიმართულებაზე შემოტანა. მაგრამ კარგია რომ სამოტივაციო წერილიც ასევე ახსნათ, რატომ სურთ ესა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ყველაფერი უნდა იყოს ახსნათ, თუ ეს არის კარგად დასაბუთებული თქვენს მიერ, ხო? ეს ამის გათვალისწინება მოხდება. რა თქმა უნდა, ანუ ეს უნდა დაასაბუთოთ უბრალოდ, რატომ გსურთ. იმიტომ რომ საინტერესო ხარ წამოდგენთ კითხულოს კომისიის წევრი და ხედავს რომ ადამიანი სწავლობდა დაუშვათ რაღაც საჯარო ადმინისტრირებას და უნდა და წავიდეს ისწავლოს დაუშვათ ხელოვნებაცოდნეობა, ხო? ანუ რატომ გადაწყვიტა ეს, რატო შეიცვალა, ეს არის საინტერესო რომ ეს ვიცოდეთ. და ხო, აი გიორგიმ რაც თქვა, ასევე აი გათვალეთ მართლა თქვენი ძალები, იმიტომ რომ ხა მე თვითონ ვარ იურისტი. მეც მაქვს ხა ამერიკაში LLM-ი გაკეთებული ეს ხარისხი. და ჩემთვის მართალი რომ გითხრათ არის წარმოუდგენელი თუ არა გაქვს ეს legal background, ანუ თუ ეს არა გაქვს უკვე საბაკალავრო დონეზე მიღებული იურიდიული განათლება, სამაგისტრო პროგრამაზე სწავლა, მე მგონია რომ ეს იქნება ძალიან რთული. თუ არა გაქვს უკვე ესე იგი ერთი ხარისხი, აი საბაკალავრო ხარისხის სამართალში. განსაკუთრებით რთულია იურიდიული ამერიკა. განსაკუთრებით რთული არის, იმიტომ რომ ჩათვალეთ, რომ ესე იგი აი მაგისტრატურას ვინც ამთავრებს იქ სამართალში, იმათ მე ისინი თუ ჩააბარებენ ამერიკის ადვოკატთა ასოციაციის გამოცდას, მათ ეძლევათ იქ ლიცენზია და ესე იგი იურისტად მუშაობის უფლება. ანუ და ესეთი დიპლომი თქვენ რომ მოგცეთ, რომელიც მე იქ ამერიკაში მოგცემთ იურისტად მუშაობის საშუალებას, ანუ იქ გაგაძრობენ ტყავს. რომ ესე იგი ესეთი დიპლომი ჩაგაბარონ თქვენ ხელში, ასე რომ რთული იქნება ძალიან. საერთო მიმართულებით მხოლოდ ბარდება TOEFL. თუმცა რაც შეიძლება მაღალი უნდა იყოს TOEFL-ის ქულა, მინიმუმ 100. არ გვაქვს ესე განსაზღვრული ქულა, არც ჩიარის და არც ჩიმაძე, თუმცა რაც უფრო მაღალია უკეთესია, იმიტომ რომ ანუ არის წმინდა კონკურენცია იმ ხრივ რომ ანუ არ ვიცით იმ წელს შემოსული აპლიკანტების საშუალო ქულა რა იქნება. აქედან გამომდინარე, რაც უფრო მაღალია უკეთესია. აი TOEFL-ზე წერია რომ 80 არის მინიმალური, მაგრამ რეალურად 80 ჩემი აზრით გარკვეულწილად დაბალიც არის. დაბალი ქულა არის, იმიტომ რომ საკმაოდ მარტივია 80 ქულის მიღება. თუ არის ერთი ადამიანი, რომელსაც 80 ქულა და არის მეორე, რომელსაც აქვს 120,
დიდი შანსია რომ პრეტენზიები მიეჭოს იმას ვისაც აქვს ასოც, იმიტომ რომ ინგლისური ენა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ თქვენ ამერიკაში უმაღლეს დონეზე, ანუ უმაღლეს სასწავლებელში ისწავლოთ. იმიტომ რომ თან ძალიან ბევრი როგორც წესი, ანუ საკითხავი მასალა არის აურაცხელი. ანუ თქვენ კარგად უნდა თქვენ დასაწერია, წერა მოგიწოთ ბევრი შესაბამისად, ანუ ენა უნდა იცოდეთ რაც შეიძლება კარგად როგორც წერით, ასევე მოსმენით, ასევე კითხვის კუთხით, ანუ უნდა იყოთ საუკეთესო ენაში. მაგრამ ანუ რა თქმა უნდა ეს არნიშნავს იმას, რომ დავუშვათ ხოლმე ეს არის გადამწყვეტი და ამით ხომ გადაწყვეტა. თუ ადამიანმა არ იცის საუკეთესო, მაგრამ ის კარგად, მაგრამ ყველა სხვა მონაცემი აქვს იმისთვის, რომ იყოს ძალიან ძლიერი კანდიდატი, ესეთი გამარჯვებულები წყოლია და მე არის ხოლმე ესე, რომ არის სპეციალური საორიენტაციო პროგრამა, როცა სანამ წავლენ ხოლმე ფულბრაიტით, მთელი მსოფლიოდან ჩასული ფულბრაიტელები ცოტა ხნით ადრე დავუშვათ, აი ადამიანი შეერჩა დავუშვათ ნიუ-იორკის უნივერსიტეტისთვის ხომ? შეიძლება წავიდეს ტეხასის უნივერსიტეტში, პროგრამის დაწყებამდე ერთი თვით ადრე და სამკვირვიანი პროგრამა გაიაროს, ინტენსიური პროგრამა. აკადემიურ წერას ჩაუტარდება სემინარები აკადემიურ წერაზე, როგორ მუშაობს უნივერსიტეტი ამერიკაში, რა უნდა გაითვალისწინონ საგნები, როგორ შეარჩიონ ძირითადი მინიშნებები, რაღაც რჩევები, გაიცნობენ მთელი სოფლიოდან ჩასულ სხვა ფულბრაიტელებს და სანამ და უკვე სამი კვირის მერე მიდის უკვე თავის ძირითად უნივერსიტეტს აწყება პროგრამა და ეს ადამიანი უკვე მომზადებული არის ამერიკული უნივერსიტეტისთვის. ანუ რო ჩადის იქ აღარ ზნობს თავს უცხოთ, აღარ ზნობს თავს რომ თან ეს ყველაფერი გაიაროს სხვა უნივერსიტეტში. ანუ ძალიან კარგად არის ყველაფერი დაგეგმილი და აწყობილი, ისე რომ ადამიანი რო ჩადის უკვე პროგრამის დაწყებისთვის, ის უკვე ამერიკაში ერთი თვია არის ნამყოფი, შეიძლება ორი კვირით, შეიძლება სამკვირიანი პროგრამა იყოს. თუ არის იდეალური კანდიდატი, რომელსაც არანაირი სწავლა არ ჭირდება და ძალიან ბევრი გამოცდილება აქვს, შეიძლება დავუშვათ გაუშვან მხოლოდ ერთკვირიანი პროგრამით. და ჩადის უკვე თავის ძირითად უნივერსიტეტში, ძალიან მომზადებული, მისთვის უცხო აღარაფერი აღარ არის და ჩვეულებრივ რეჟიმში იწყებს უკვე სწავლას. თან რა არის, იცით, ამერიკულ უნივერსიტეტებში არის ძალიან ბევრი რესურსი, აი აურაცხელი რაოდენობის რესურსი, ძალიან რთული არის ყველაფრის სარგებლობა და გამოყენებაც იმდენად ბევრი არის. არის მაგალითისთვის შევხედე ის ხო არ გაითი შემდეგ. მაგალითისთვის თქვენ გიჭირთ აკადემიური წერა, ხომ? იქ შეიძლება იყოს ჯგუფი სტუდენტების, ამერიკელი სტუდენტების, ბაკალავრიატ დამთავრებული ან რაღაც ბაკალავრიატის სტუდენტების, რომლებიც არიან native speaker-ები, ანუ მათი მშობლიური ენა არის ინგლისური და აქვთ კლუბი, სადაც საერთაშორისო სტუდენტებს ეხმარებიან აკადემიური წერის კუთხით. ან უსწორებენ ნაწერს, ან რჩევებს აძლევენ. მაგალითად, აი იმართება არა უშუალოდ თქვენი სამაგისტრო საგნების კუთხით, არამედ მაგის გარდა არის ძალიან ბევრი მოწვეულის, პროფესორი, სპიკერი, ძალიან ბევრი სემინარი ტარდება, არის ძალიან ბევრი პროექტი, რაღაც ღონისძიება, ფულბრაიტელები იკრიბებიან შემდეგ, წლის განმავლობაში რამოდენიმეჯერ იკრიბებიან და იცნობენ ერთმანეთს და ძალიან ეს ამახსოვრდებათ ხოლმე განსაკუთრებით, იმიტომ რომ უნივერსიტეტებში რო ყვებიან ხოლმე რომ ჩამოდიან რომ როცა იგებენ რომ აი შენ ფულბრაიტელი ხარ ვა რა მაგარი აი ჩვენთან ფულბრაიტელი სწავს ანუ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს მართლა ფულბრაიტელების მიმართ იმიტომ რომ ამერიკელები თვლიან რომ ამ პროგრამაში მართლა საუკეთესოები იმარჯვებენ და რეალურად ესეც არის იმიტომ რომ აი რო გადახედოთ ამერიკის მთავრობის კურსდამთავრებულები არიან სოფლიოს წამყვანი პირები როგორც პოლიტიკაში ასევე კერძო სექტორში არასამთავრობო სექტორში ნებისმიერი მმართველები სოფლიოს თორშტები 40-ზე მეტი ლიდერი არის ამერიკის ანუ პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი არის 50-ზე მეტი თორშტები უბრალოდ აღარ მახსოვს რაოდენობა ჩვენი გაცვლილი პროგრამის მონაწილე ნობელის პრემიის ძალიან დიდი პროცენტი არის ჩვენი გაცვლილი პროგრამის მონაწილე ჩვენი ახლანდელი პრემიერ-მინისტრი არის ჩვენი სამაგისტრო პროგრამის გამარჯვებული ასევე ყოფილი ხელისუფლებიდანაც ყოფილი პრეზიდენტი დღევანდელი ხელისუფლებიდან ძალიან ბევრი მონაწილე ანუ რეალურად რაც ნიშნავს რას რომ იმაზე მეტყველებს რომ საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს ამ ადამიანის მომავალში და ჩვენ სწორედ ამას ვეძებთ რომ გვინდა ისეთი ადამიანები შევარჩიოთ ვინც მომავალი ლიდერები გახდებიან. ამიტომ აბსოლუტურად ყველას აქვს შანსი წინასწარ არავინ არ იცის ვინ გაიმარჯვებს ამიტომ არავის არ ჩაიქნიოთ ხელი და არ იფიქროთ რომ მე არ ვარ ხა ისეთი ძლიერი კანდიდატი და მე დავშვა არ გამიმართლებს. რეალურად ყველას აქვს შანსი იმიტომ რომ გადახედოთ ჩვენ გამარჯვებულებს უმეტესობა მათგანს აქვს დამთავრებული ჩვეულებრივი საჯარო სკოლა ძალიან ბევრი მათგანი არიან რეგიონებიდან ანუ არ ჩათვალოთ რომ სხვას უფრო მეტი რესურსი აქვს უფრო კარგად მომიზადოს უფრო მეტ მკვეთრ მასწავლებელთან დადის უფრო კარგად მომზადებულია რეალურად ესე არ არის თუ мотивация არის ძალიან მაღალი თუ სურვილი არის მაღალი და თუ ადამიანს ძალიან უნდა აბსოლუტურად ყველას აქვს შანსი ასე რომ გისურვებთ ყველას წარმატებებს და
დიახ. კი. დიახ. სთავაზობს ხოლმე განათლების საერთაშორისო ცენტრი ანუ არსებულ ვაკანსიებს ეხმარება ამ პროგრამასთან შედგენა ერთად თანამშრომლობ რადგან იქნება ესეთ რა ხდება ხა განათლების საერთაშორისო ცენტრი ესეთი პრინციპით მოქმედებს რომ უბრალოდ ეს ადამიანი უნდა დაბრუნდეს ქვეყანაში და იმუშაოს ან საჯარო სექტორში ან კერძო სექტორში ანუ ჩვენ არ გვაქვს ესეთი ვალდებულება რომ მაინდა-მაინც საჯარო სექტორში უნდა იმუშაოს. უბრალოდ თუ მაგალითად არის საჯარო სექტორში რაიმე ვაკანსია და თუ ადამიანს უნდა ამ ვაკანსიის დაკავება, ჩვენ შეგვიძლია ესე იგი რაღაც რეკომენდაციას შუამდგომლობა გაუწიოთ. ეს არ არის გარანტია იმისა, რომ აუცილებლად ეს ადამიანი იმ თანამდებობაზე დასაქმდება და შეირჩევა, მაგრამ ნუ ესე ვთქვათ ჩვენი მხრიდან უწევთ ამ ადამიანს რეკომენდაციას. აი ამას ვაკეთებთ. და ეს იყო პირველ წელს მარტო, მაგრამ ესე იგი იმის მერე უკვე ესეთი სქემით აღარ ვმუშაობთ, ეს იყო 2014 წელს ვინც წავიდნენ დაფინანსებულები მხოლოდ მათზე და აი უკვე შემდგომ წლებში უკვე ესეთი მიდგომა აღარ არსებობს, უბრალოდ ესე იგი თავისი სადაც სურთ თვითონ დასაქმება იქ საქმდებიან, ოღონდ საქართველოში და თუ უბრალოდ სჭირდებათ მაგალითად სახელმწიფო სტრუქტურაში რეკომენდაცია და შუამდგომლობა, ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, თუმცა ეს არ არის ხო გესმით არა ესეთი ჩვენ გადაწყვეტილებას ვერ ვიღებთ. ანალოგიურად კი შეგვიძლია ესე იგი რასაკვირველია თუ მაგალითად აი ფულბრაიტის სტიპენდიანტი ხო მე მოისურვებს რაღაც ადგილზე ხო სახელმწიფო სტრუქტურაში რაიმე თანამდებობის დაკავებას ხო რასაკვირველია ჩვენ შეგვიძლია ესე ვთქვათ სიტყვა შევაშველოთ მაგრამ ეს არ იქნება ესეთი გადამწყვეტი წონა ჩვენ სიტყვას რასაკვირველია არ აქვს ეს თვითონ უნდა დამსაქმებელმა მიიღოს საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება. დიახ. პროგრამის და მაგალითად მოკლე კურსების ან კურსების დაფინანსების შემთხვევაში როგორ ხდება ფულბრაიტის სტიპენდიის მიღება და რამდენად განსხვავდება? ფულბრაიტის ფარგლებში, ანუ ფულბრაიტის სამაგისტრო პროგრამა გულისხმობს სრული მაგისტრატურის დაფინანსებას, ანუ ამ პროგრამის ფარგლებში არ არის მოკლევადიანი კურსების დაფინანსების შესაძლებლობა. არის ფულბრაიტის სხვა პროგრამა, სამეცნიერო პროგრამა, როცა ეს არის მათთვის უყურავს PhD-ის ხარისხი, არის პროფესორი ასწავლის ქართულ უნივერსიტეტში და უნდა კვლევის გაკეთება ამერიკულ უნივერსიტეტში, შეგვიძლია რომ 3-დან 6 თვემდე ეს ამ ადამიანს დაუფინანსოთ პროგრამა ამერიკაში, რომ ჩავიდეს ანუ იმუშაოს თავის პროექტზე და ასევე სრულად დაუფინანსდეს ყველა ეს ხარჯი, რაც პროგრამასთან არის დაკავშირებული. ესეთი პროგრამა გვაქვს. და ფულბრაიტის ფარგლებში ასევე შეგვიძლია ამერიკელი პროფესორების და სტუდენტების ჩამოყვანა. თუმცა ის რომ დავუშვათ ქართულ მონაწილეს დაუფინანსდეს მოკლევადიანი სწავლა, ესეთი არა. ჩვენ გვაქვს ბაკალავრებისთვის საინტერესო პროგრამა იუგრადის პროგრამა, რომელიც გულისხმობს ერთ სემესტრიან გასვლას ამერიკულ უნივერსიტეტში, ანუ ეს არ არის ხარისხის მოცემული პროგრამა, ანუ შეგიძლიათ ერთი სემესტრი წახვიდეთ და ისწავლოთ ამერიკულ უნივერსიტეტში. შემდეგ დაბრუნდით ისე თქვა მშობლიურ უნივერსიტეტში. ასევე არის ბენჯამინ ფრანკლინის საზაფხულო პროგრამა, რომელიც გულისხმობს ერთთვიან საზაფხულო პროგრამას ამერიკულ უნივერსიტეტში, ეს არის ხოლმე ან Purdue University ან Wake Forest University, ორივე საკმაოდ კარგი უნივერსიტეტები. აქ აუცილებელი მოთხოვნა არის, უნდა იყოს 16-დან 18 წლამდე. ანუ ეს არის ამ ბოლო ან 11-12 კლასელებისთვის, ან პირველ კურსელებისთვის. თუ თავარი ასაკობრივ ზღვარში ჯდებოდნენ, ანუ სასწავლობს არ აქვს მნიშვნელობა. სხვა ესეთ მოკლევადიანი კურსები არ გვაქვს. და ორი სიტყვით კითხვა გაქვთ, დიახ გისმენთ? დაახლოებით რამე. ეს თანხა არის სრულიად განსხვავებული, ყველა გამარჯვებულიც, იმიტომ რომ ყველა შტატში არის სხვა ხარჯი, ყველა ქალაქში, აქედან გამომდინარე ქალაქიდან შტატიდან გამომდინარე დგინდება თუ რამდენი იქნება ანაზღაურება, იმიტომ რომ შეიძლება გაცილებით ძვირი ღირდეს დავუშვათ სან-ფრანცისკოში ცხოვრება, ვიდრე დავუშვათ რომელიმე სხვა ჯორჯიის შტატ ატლანტაში დავუშვათ იგივე. მნიშვნელობა აქვს თუ სად მოხვდებით და რომელ შტატში და რომელი შტატის რომელ ქალაქში. იმიტომ რომ ზოგი ქალაქი გაცილებით იაფია და ზოგი ქალაქი ძალიან ძვირია. ასევე ძალიან ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული თუ არის ქალაქები, სადაც დავუშვათ უნივერსიტეტთან როგორი ის არის დავუშვათ
შეიძლება ძალიან ის იყოს, რა ქვია, ანუ უნივერსიტეტის ფარგლებში გიწოდეთ, სადაც არ არის ძალიან ბევრი ფულის დასახარჯი საშუალება, და ისეთ ქალაქში იყოს, ესეთ პატარა ადგილ დასახლებაში, სადაც შეიძლება ძვირიან შტატში იყოს, მაგრამ ქალაქი იყოს ესეთი, სადაც თქვენ ბევრი ხარჯი არ გექნებათ და ყველაფერი არის ძალიან ახლოს, ძალიან ხელმისაწვდომია და აქედან გამომდინარე ისეთ გათვალისწინებით, ანუ ძალიან ბევრი კომპონენტის გათვალისწინებით გინდება, მაგრამ რაც შემიძლია დანამდვილებით გითხრათ, არის ის, რომ არის ყოველთვის იმდენი თანხა გამოყოფილი და ისე არის თანხა გამოყოფილი, რომ ადამიანს თავისუფლად უნდა იყოს, რომ იქ იცხოვროს, კვებისთვის კონდეს თანხა, ტრანსპორტირების კონდეს თანხა, ბინა იქირაოს და თუ ცოტა ეკონომიასაც გააკეთებს და სულ დავუშვათ გარეთ არის ადგილებს და იუახშენ და სახში მოამზადებს საჭმელს, იმის ფულით შეიძლება დარჩეს, რომ იქ იმოგზაუროს და სხვა ქალაქის და სხვა შტატის მოინახულოს. ანუ საკმაოდ საკმარისია იმისთვის, რომ ერთ ადამიანს თავისუფლად იყოს, თუმცა ეს არ არის ისეთი თანხა, იმხელა თანხა, რომ თქვენ იქიდან აქ დაუშვოთ ადამიანებს დაეხმაროთ და ოჯახს დაეხმაროთ ამერიკიდან თქვენი სწავლის დროს. მაგრამ თქვენ თავისუფლად გეყოფით. თუ ძალიან დაღლილები არ ხართ ორი სიტყვით, მინდა კიდე გესაუბროთ ჩვენი სასტიპენდიო პროგრამების შესახებ. ეს არის უკვე მარტო განათლების საერთაშორისო ცენტრის მიერ შეთავაზებული სასტიპენდიო პროგრამები. რა სიტყვით? ერთი გაინტერესებთ. ესე იგი, სადაა ჩვენი საიტი, სად არის? აქ. ესე იგი, პროგრამებში, მოდით აი შევიდეთ 2017-18 წლის პროგრამებში. ესე იგი, არის ესეთი სასტიპენდიო პროგრამა, რომელსაც ეწოდება სამაგისტრო სასტიპენდიო პროგრამა საფრანგეთში და რას ითვალისწინებს ეს? დაახლოებით იგივე სქემით მუშაობს ეს როგორც ფულბრაიტის პროგრამა, ანუ თქვენ შემოგაქვთ განაცხადი განათლების საერთაშორისო ცენტრში და შემდეგ საქართველოს მთავრობა და უკვე საფრანგეთის მთავრობა გამარჯვებულებზე გასცემს სტიპენდიებს. ესე იგი, შერჩევა აქ ხდება როგორ პრინციპში იგივე ეტაპები უნდა გაიაროთ, რაც ფულბრაიტის შემთხვევაში, ანუ პირველი ეტაპი ეს არის განაცხადების ტექნიკური გადარჩევა ხდება, ანუ რამდენად სრულად არის განაცხადი წარდგენილი, ყველა დოკუმენტი არის თუ არა წარდგენილი, რაც იყო მოთხოვნილი. მეორე ეტაპზე ხდება შინაარსობრივი გადარჩევა დოკუმენტების, ანუ რამდენად ძლიერი არის კანდიდატი, რამდენად კარგად აქვს სამოტივაციო წერილი დაწერილი, რამდენად კარგად ახასიათებენ რეკომენდატორები და რამდენად კარგი აკადემიური მოსწრება აქვს სტუდენტს, ამის შეფასება ხდება და მესამე ეტაპი ეს არის უკვე გასაუბრება, იქაც ესე იგი უკვე ხდება მესამე ეტაპზე რისი გამყარება, ანუ აი მეორე ეტაპზე რა შთაბეჭდილებაც დატოვა კანდიდატმა, ხო? აი ამის შემოწმება ხდება, რომ აი რამდენად მართლა თუ არის ძლიერი კანდიდატი, ხო? კომისიის შეფასებით თუ ესე იგი ამ დოკუმენტების შინაარსობრივი გადარჩევის შედეგად გამოვლენილი ძლიერი კანდიდატები მართლაც რამდენად კარგები არიან, აი ამის შემოწმება ხდება უკვე მესამე ინტერვიუს ეტაპზე. ესე იგი, გისმენთ? არ არის აუცილებელი ესე იგი რომ იცოდეთ ფრანგული ენა, იმიტომ რომ საფრანგეთში არის უნივერსიტეტები, რომლებიც სადაც არის შეთავაზებული ინგლისურ ენაზე პროგრამები. აი აქ ფულბრაიტისგან განსხვავებით, განაცხადში თქვენ თვითონ მიუთითებით იმ უნივერსიტეტებს და პროგრამებს, სადაც გსურთ სწავლა. 3 უნივერსიტეტი და 3 პროგრამა უნდა მიუთითოთ და ანუ თუ თქვენ იპოვით საფრანგეთში ისეთ უნივერსიტეტებს და ისეთ პროგრამებს, სადაც ინგლისურ ენაზე არის სწავლა, პრობლემა არ არის, მაშინ ფრანგული არ დაგჭირდებათ, საკმარისი არის ინგლისური. და თუ ესე იგი ისეთ პროგრამაზე გსურთ სწავლა, სადაც ესე იგი რომელიც ფრანგულ ენაზე ხორციელდება, მაშინ გჭირდებათ ფრანგული ენა კი და დაგჭირდებათ უკვე სერტიფიკატი ფრანგული ენის ცოდნის დამადასტურებელი კი. ესე იგი, უნგრეთის სასტიპენდიო პროგრამა, ეს არის უნგრეთის მთავრობის სასტიპენდიო პროგრამა, უბრალოდ ჩვენ განათლების საერთაშორისო ცენტრი ვახორციელებთ ამ პროგრამის ადმინისტრირებას. ეს პროგრამა უკვე გთავაზობთ თქვენ სწავლას უნგრეთში, უნგრულ უნივერსიტეტებში, ოღონდ მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტში, ასე რომ ეს პოპულარული ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტი აქ ამ სასტიპენდიო პროგრამით არ ფინანსდება იქ სწავლა, იმიტომ რომ ეს არის კერძო უნივერსიტეტი, მაგრამ ნებისმიერ უნგრულ სახელმწიფო უნივერსიტეტში შეგიძლიათ ამ სასტიპენდიო პროგრამაში გამარჯვების შემთხვევაში ისწავლოთ. და რა არის ეს პროგრამა რითი განსხვავდება სხვა პროგრამებისგან? ეს არის ერთადერთი სასტიპენდიო პროგრამა, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ და რომელიც აფინანსებს ბაკალავრიატის დონეზე სწავლას. არც ერთი სხვა სასტიპენდიო პროგრამა, რომელიც ჩვენს მიერ არის შეთავაზებული, არ ითვალისწინებს საბაკალავრო დონეზე სწავლის დაფინანსებას ამის გარდა, უნგრეთის სასტიპენდიო პროგრამის გარდა. აქაც ესე იგი უნდა გაიაროთ შერჩევის 3 ეტაპი, იგივე ეტაპები, რაც ესე იგი ფულბრაიტის შემთხვევაში, რაც არის ესე იგი საფრანგეთის პროგრამის შემთხვევაში.
ყველაზე ჩვენი დიდი პროგრამა, რითიც საერთოდ დაიწყო განათლების საერთაშორისო ცენტრი და რისთვისაც შეიქმნა თავის დროზე, ეს იყო საერთაშორისო სამაგისტრო პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს რას? ეს არის აბსოლუტურად სხვა სქემით ხორციელდება ეს პროგრამა. თქვენ თვითონ აბარებთ ნებისმიერ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში, რომელშიც გინდათ. ნებისმიერ კონტინენტზე იქნება ეს. აზია იქნება ეს, ამერიკა იქნება ეს, ევროპა, მოკლედ, სადაც თქვენ გულს და სულს გაუხარდება, რომელ უნივერსიტეტშიც უნდა შეგიძლიათ იქ ჩააბაროთ და მე თქვენ მოდიხართ ჩვენთან უკვე ჩარიცხვის წერილით, უპირობო ჩარიცხვის წერილით და ითხოვთ დაფინანსებას. და დაფინანსება შეიძლება იყოს სრული, ანუ ესე იგი ითვალისწინებდეს სწავლის დაფინანსებას, ცხოვრების დაფინანსებას და ნებისმიერი ხარჯის დაფარვას, რომელიც თქვენ გექნებათ. შეიძლება იყოს ნაწილობრივი. ეხლა რა ხდება, ესე იგი, ანუ თქვენ ნებისმიერი მოთხოვნით დაფინანსების ნებისმიერი მოთხოვნით შეიძლება მოხვიდეთ, უბრალოდ მე ხა ჩვენ როგორ ვიქცევით. ჩვენ სრულად ვაფინანსებთ მათ, ვინც მოხვდება აი ამ შერჩევის შედეგად საუკეთესო 5%-ში. ანუ თუ ესე იგი შერჩევის ეტაპების შედეგად და შერჩევის ეტაპები არის იგივე რაც ნებისმიერ სხვა პროგრამაში, ანუ ესე იგი დოკუმენტების შეფასება და მე ესე იგი გასაუბრება, თუ აი ამ შერჩევის ეტაპების შედეგად თქვენ მიიღეთ ისეთი ქულები, რომლითაც თქვენ ხვდებით კონკურსანტების საუკეთესო 5%-ში, მაშინ თქვენ შეიძლება მიიღოთ სრული დაფინანსება. რა დიდი თანხაც არ უნდა იყოს ეს. შეიძლება ეს იყოს კი ბატონო $100,000, $80,000, არა აქვს ამას მნიშვნელობა, თუ ხართ საუკეთესო 5%-ში, შეიძლება ნებისმიერი ოდენობით დაფინანსდეთ. და თუ უკვე ამ 5%-ს ცდებით, ამ შემთხვევაში უკვე ნაწილობრივი დაფინანსება მოხდება. რაოდენობით ეს უკვე უნდა გადაწყვიტოს ინდივიდუალურად წყვეტს კომისია. ყოველ კონკრეტულ კანდიდატთან მიმართებით. დიახ. არა, მთლიანად, აი ვინც კი ღებულობს კონკურსში მონაწილეობას. აი ამ კონკურსში ღებულობს კონკურსში ძალიან ბევრი მონაწილეობას. ყოველწლიურად სადღაც 3,000-მდე განაცხადი არის ამ პროგრამაზე. და ამ 3,000-დან სადღაც მე ხდება დაახლოებით, წლევანდელი წლიდან 50 მაგისტრანტის შერჩევა და 50 დოქტორანტის შერჩევა მოხდება. ანუ ესე იგი უნდა მოხდეთ ხო, აი ამ ყველა ვინც ღებულობდა კონკურსში მონაწილეობას, აი იმ საუკეთესო 5%-ში. ეს ორი საერთაშორისო სამაგისტრო პროგრამები და საერთაშორისო სადოქტორო პროგრამები აბსოლუტურად სწორი არის ერთი და იგივე, უბრალოდ სხვადასხვა საფეხურზე. კი სამაგისტრო პროგრამა ითვალისწინებს მაგისტრატურის დაფინანსებას საზღვარგარეთ და დოქტორანტურის სასტიპენდიო პროგრამა ითვალისწინებს კი. პრიორიტეტული მიმართულებებიც არსებობს აბსოლუტურად სწორი არის. ფულბრაიტისგან განსხვავებით, სადაც პრიორიტეტული მიმართულებები არ არსებობს, აქ არსებობს პრიორიტეტული მიმართულებები და თუ ამ პრიორიტეტულ მიმართულებებზე არ აპირებთ საზღვარგარეთ სწავლას, მაშინ ესე იგი შესაბამისად დაფინანსებაზე განაცხადს ვერ შემოიტანთ. წელს არის აი ეს პრიორიტეტული მიმართული დადგენილი, ყოველწლიურად დაახლოებით ერთი და იგივე არის, მაგრამ მაინც შეიძლება რაღაცა ცვლილებები წლიდან წლამდე შევიდეს კი. და ბოლოს ესე იგი ბოლო სასტიპენდიო პროგრამა, ეს არის საერთაშორისო სახელოვნებო აკადემიური პროგრამები. აქ ხდება ეს არის სპეციალურად, ეს მხოლოდ არის მათთვის განკუთვნილი, ვინც აპირებს ხელოვნების მიმართულებით საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელებას, აქაც იქცევით როგორ, აქაც უნდა ჩააბაროთ იმ უმაღლეს დაწესებულებაში, სადაც გინდათ სწავლის გაგრძელება, უნდა მოიტანოთ უპირობო ჩარიცხვის წერილი. ჩვენთან და მოითხოვოთ დაფინანსება იმ ოდენობით, რაოდენობითაც გჭირდებათ. ოღონდ გაითვალისწინეთ რა მომენტი, რომ აქ აუცილებელი არის, ეს არის აუცილებელი პირობა ხელოვნების სამაგისტრო პროგრამებზე, რომ თანადაფინანსება უნდა გქონდეთ მოპოვებული იმ უმაღლესი დაწესებულებიდან, სადაც აპირებთ თქვენ სწავლის გაგრძელებას. თუ მაგალითად არის, არ ვიცი, მილანის პოლიტექნიკური უნივერსიტეტი ხო და იქ გინდათ, არ ვიცი, რაღაც. კი. ჩვენი პრაქტიკით აქვთ და მოაქვთ ესეთი თანადაფინანსების. არის რაღაცა პროგრამები, რომელზეც კი ვიცით, რომ ესე იგი თანადაფინანსება არ აქვთ, მაგრამ არ აქვს ერთ კონკრეტულ უმაღლეს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ იგივე პროგრამაზე სხვა უმაღლეს არ აქვს თანადაფინანსება. კი, ესეთი ვიცით, რომ ესეთი პრაქტიკა არსებობს, მაგრამ ეს არ არის გავრცელებული პრაქტიკა. ბევრ უნივერსიტეტს, ბევრ ხელოვნების სფეროში ბევრ უნივერსიტეტს აქვს სტიპენდიები.
და შეიძლება დავუშვათ ერთ პროგრამაზე არ ქონდეს ერთ უნივერსიტეტს სტიპენდია, მაგრამ სხვა უნივერსიტეტს იგივე პროგრამაზე აქვს ხოლმე. ანუ შეიძლება ისეთი პროგრამის მოძებნა, რომელიც აფინანსებს სტუდენტებს კი სტიპენდიით. დიახ. ოდენობა არ არის განსაზღვრული, აქ ესე იგი რაოდენობით უნდა იყოს. რაღაც იყოს 10%, თუ გაქვთ 10% მაინც შეგიძლიათ უკვე კი შემოიტანოთ განაცხადი. მაგრამ რაღაც პროცენტი უნდა იყოს თანადაფინანსებული იმ ინსტიტუციისგან, სადაც თქვენ აპარებთ. Ну ეს არის ჩვენთვის ესე ვთქვათ, ხა რას ვამოწმებთ ამითი, რამდენად ესე იგი პერსპექტიული, ანუ რამდენად ნიჭიერი არის ეს კანდიდატი, იმიტომ რომ თუ ესე იგი ეს კანდიდატი არის მართლა ძალიან ისეთი გამორჩეული ნიჭიერი, რომელსაც აქვს დიდი, პერსპექტივა, პოტენციალი ამ სფეროში, მას როგორც წესი ის უნივერსიტეტი აფინანსებს. დიახ. სახელმწიფო და არა ის სამაგისტროზე რო იყო საუბარი, არა, იქ უკვე აღარ თანადაფინანსების მოთხოვნა არ არის. იცით რა მომენტი არის, პრიორიტეტი ვერ ვიტყვი ესე ცალსახად რომ იქნება პრიორიტეტი, ყველაფერი არის დამოკიდებული კანდიდატის სიძლიერეზე. ხო თუ ხართ საუკეთესო, მოხვდებით საუკეთესო 5%-ში, როგორც ესეც არ არის როგორ გითხრათ რაღაცა რეგულაციებით მკაცრად დადგენილი, მაგრამ პრაქტიკა როგორც გვიჩვენებს საუკეთესო 5%-ს შეუძლია იყო ესეთი შემთხვევები იყო რომ საუკეთესო 5%-ში თუ მოხვდა კანდიდატი უფინანსდება ყველაფერი იმას აბსოლუტურად. თუმცა ესეთ კანდიდატს მინდა გითხრათ ხო რომელიც ჩვენთან ხვდება საუკეთესო 5%-ში როგორც წესი იმას რაღაცა სტიპენდია უკვე იმ უნივერსიტეტისგან აქვს ისედაც მინიჭებული, მაგრამ ისეთი შემთხვევებიც იყო რომ ჩვენთან მოხვდა საუკეთესო 5%-ში იმ უნივერსიტეტისგან სადაც ჩააბარა არ ქონდა სტიპენდია მინიჭებული, მაგრამ მაინც სრულად დაუფინანსეთ ჩვენს სწავლა. ჩვენთვის ამოსავალი არ არის ის ჩვენ რამდენი გვექნება გადასახადი. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ბიუჯეტი, ჩვენ შეგვიძლია, ანუ ესე იგი ამის ფუფუნება კიდე კაი არსებობს, რომ ესე იგი დავაფინანსოთ, თუნდაც ძალიან ისეთ უნივერსიტეტებში, სადაც გადასახადი არის ძალიან დიდი. აქ მთავარი არის რამდენად ძლიერი არის კანდიდატი. კანდიდატის სიძლიერეზე არის ყველაფერი დამოკიდებული. გააქვთ კითხვები? თუ არა დეტალურად ამ სასტიპენდიო პროგრამების შესახებ ინფორმაცია შეგიძლიათ იხილოთ ჩვენ ვებგვერდზე. თუ რაიმე კითხვა გექნებათ, ჩვენ ეხლა მაისის თვეში გვაქვს კონსულტაციები. გულისხმობ აი ამ სასტიპენდიო პროგრამებზე, საერთაშორისო სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებზე გვაქვს კონსულტაციები 4 შაბათს და პარასკევს 1-დან 3 საათამდე განათლების საერთაშორისო ცენტრში, რომელიც მდებარეობს ჭავჭავაძის 7 ნომერში. და სადღაც ესე იგი ივლისის თვიდან დავიწყებთ უკვე ფულბრაიტის პროგრამებზე კონსულტაციებს. იგივე მისამართზე, ანუ ჭავჭავაძის 7 ნომერში განათლების საერთაშორისო ცენტრის ოფისში და შეგიძლიათ იქ მობრძანდეთ უკვე დამატებითი ივლისი, ფულბრაიტზე არის ივლისის თვეში და თუ რაიმე კითხვა გაქვთ აი სხვა პროგრამებთან დაკავშირებით, რაც ახლა ვახსენე, შეგიძლიათ აი მაისის თვეში მობრძანდეთ 1-დან 3 საათამდე კონსულტაციებზე. კი. დიდი ბრიტანეთის საელჩოსთან არა. ამ ეტაპზე არა. კარგი. წარმატებები გვინდა გისურვოთ და თქვენ განკარგულებაში გვიგულეთ თუ ესე იგი რაიმე დახმარება დაგჭირდებათ, კონსულტაცია, რჩევა და ასე შემდეგ. წარმატებები. კარგად გრძელდება.